არ ვიცი ახლა როგორ გავამივა ეს ჩემი ლექცია, ზართული პრობლემა თავისთავად, მაგრამ რთული პიროვნება იყო ჩვენი დღევანდელი იუბილარი. თქვენი თვით რომ 15 ამ წელს შეუსრულდა 90 წელი. 60 წელს არ დაიცვალა. მე ფიქრობდი, რომ ეს ლექცია მიმეძღვნა ერთი მისი გამოსვლისადმი, რომელიც თბილისის საზოგადოება მოისმინა სპოტის არაუკაცრავად ფილარმონიის დარბაზში სახალხო ფრონტის დაფუძნების ყრილობაზე. Ну, შეიძლება банаლური იყოს, შეიძლება მოძოლდა კიდეც, მაგრამ მაინც საზოგადოებაში, საუბრებში და სოციალურ ქსელებში არ წყდება ლაპარაკი იმაზე, რომ მამარდაშვილმა გაბედა და თქვა, რომ სამშობლოზე მაღლა დგას ჭეშმარიტება. მაგრამ ამის შესახებ მოხსენება ქონდა, თქვენ ალბათ დაესწარით ლევან გიგინეიშვილს, არა დაესწარით, არა? ხო, ის ალბათ არ ვიცი, მე არ მომისმენია ის, მაგრამ ანონში წავიკითხე და მე შევცვალე ჩემი თეზისი, მაგრამ სანამ იმ თეზზე გადავიდოდე, სულ ორი პრობლემა მაქვს მე სალაპარაკო. მანამდე მე მინდა ორივე სიტყვა თქვა აი ამ ინციდენტზე, რომელსაც მე არ ვესწრებოდი, თუმცა მე ვიყავი მასთან ერთად სახალხო ფრონტის გამგეობაში. მაგრამ ესე ჩამოვედი, დამახვედრის ასეთი საშინელი ამბავი, რომ აი ამ ჩვენმა ფილოსოფოსმა ასეთი რამ თქვა. ახლა რო ჩაუფიქრეთ ჩვენ, რა თქვა მან? მან თქვა, აი აქ მეამოწერილი მაქვს ეს. მან თქვა, რომ თუ ჩვენ ვართ ქრისტიანები და მე ამოვდივარ ადამიანის პიროვნული სინდისიდან და არა ბრბოს სინდისიდან, მე ახლა ამას უმატებ, მე მას საკუთკობს. ამიტომ ჩვენ ჭეშმარიტება უნდა დავაყოთ ყველაფერზე მაღლა და სამშობლოზე მაღლაც კი. ხანდახან ჩვენ გვეჩვენება, რომ სამშობლოს ინტერესებს ვიცავთ და მასზე გვაქვს ჩვენ ორიენტაცია, მაგრამ ჩვენ გვეჩვენება და ეს არ არის ნამდვილად ქვეყნის ინტერესები. და მე ვფიქრობ, რომ სულ მოკლე ხანში, ნუ რამდენიმე წელიწადში ჩვენ ვიწნიეთ ის თეზის, იმ თეზის სიმწვავე, რომ სამშობლო დგას ყველაფერზე მაღლა ამ ქვეყანაზე. სხვა შორის, 100 წლის წინათ ეს იქნებოდა ალბათ 1912-13 წელი, იმიტომ რომ ალჩი ჯორძაძე გარდაიცვალა 13 წელს ბათუმში შემოდგომაზე, მე მგონი. არსებობს წერილი გრიგოლ ორბაქიძის წერილი მისადმი მიძღვნილი. თვითონ არჩილ ჯორჯაძის წერილი არ არის ცნობილი, მისი ან პასუხი, ან ის წერილი, რომელზედაც შემდეგ ორბაქიძე წერს ასეთ რამეს მას. თავის მოტყუებას ძვირად დაგვიჯეს ისტორიული ჭეშმარიტება. აი რით უნდა ხემზონელობდეთ და თუ ჭეშმარიტება უტანელია თავისი სიმკაცრით, და მოვკვდეთ, რადგან არ ყოფილა და ღირსი ჭეშმარიტებისა და მაშას ადამე არ არსებობისა, არც არსებობისა. რა საჭირო არსებობა, თუ კი რაიმეს აზრი, რაიმე აზრს არ ვახორციელებთ. მამული შვილობით გადაწყვეტა ფიზიოლოგიური ემოციით ყოველთვის შეუძლებელია. და ჩვენ იმ ხანებში, იმ აღებების ხანებში, რა თქმა უნდა, ეს საპატიებელია, ცხადია, მაგრამ აიც ეს არ დაწყდა, არ დაწდა და ჭეშმარიტება არ გამოჩნდა. და ჩვენ მაინც და მაინც ხელმძღვანელობდი ფიზიოლოგიური, ნუ ახლა ცოტა ძნელი სიტყვა ეს ფიზიოლოგიური, უბრალოდ ბიოლოგიური პრინციპებით, რომ ეს სისხლი ყივის და მიუხედავად ამისა, რომ ჩვენ სისხლი ყივის, მაინც ღმერთი ჩვენთან არის, ჩვენთანაც ღმერთი. მაგრამ თუ ჭეშმარიტება არ გინდა, თუ ჭეშმარიტება არ არის ყველაზე მაღალი ინსტანცია საერთოდ, მაშინ ღმერთი ჩვენთან არ იქნება, ცხადია. ახლა მამარდაშვილი არ იყო თავდადებული ქრისტიანი იმ აზრით, რომ ეკლესიური და რაღაც ამგვარი ისა არ გაიზარდა ისე წრეში, მაგრამ შეგნებული კაცი იყო და იზიარებდა, რა თქმა უნდა, ქრისტიანობის ამ ძირითა ჭეშმარიტებებს. მე ვფიქრობ, რომ რა თქმა უნდა, ეს მას არასოდეს არ აუხსნია იქ და არც ციტაცია არ მოუხდენია. იგი ეყრდნობა პავლე მოციქულის ერთ შესანიშნავ გამონათქვამს, რომელიც ორჯერ მან გაიმეორა, ორჯერ მან წარმოთქვა ერთი გალატელთა ეპისტოლეში, რაცაც მან თქვა, რომ
თუმცა რა თუ ჩვენ ქრისტეში მოვინათლეთ, ანუ უფრო სწორად იქ არის უფრო დედანში უფრო ღრმა თარი ნათქვამი უფრო ძლია, თუ ქრისტეში ჩავიფელით, რომ ჩაღრმავება ბაპტისტო ხო ჩაღრმავება რა, მაგრამ ჩვენ თარგმნით როგორც მოვინათლეთ და ქრისტე შევიმოსეთ, მაშინ ჩვენ ქრისტეში ვყოფილვარ და არ არის არც იუდეველი, არც ელინი, განსხვავება მათ შორის არ არის. რა შეიძლება ქრისტეში ყოფნას, ქრისტეში ყოფნა ნიშნავს ჭეშმარიტებაში ყოფნას. ეს სრულიად ამბანური ჭეშმარიტებაა და მამარდაშვილი გაოცებული იყო, რომ ხალხმა ესეთი რეაქცია გამოიწვია. მე ვფიქრობ, რომ იმ დროს და შეიძლება ეხლაც კი ხალხი არ არის მზად აი ამ ჭეშმარიტების მისაღებად. მაშინ არ იყო მზად ნამდვილად. მე არ მინდა უწოდო მას, ერთგელ კი ვთქვი, შეიძლება შეურაცხყოფადაც მიიღეს, ვინც არის ზიარები და ამ ჩემ ნათქვამს, რომ აი ბრბოს არ შეეძლო ამ წეშმარიტების ატანა, როგორც რობაქიძე ამბობს, თავისი სიმკაცრი, მკაცრი რა თქმა უნდა. სამშობლო ყველას უყვარს, მაგრამ სამშობლოს ზმაღლა თუ წეშმარიტება არ არის, ის სამშობლოს არაფერი ფასი არ აქვს, გამოშიგნულია და რჩება ფიზიოლოგიური და ბიოლოგიური საწყისები. აი ეს არის საქმე. და ჩვენი იდეოლოგია, ჩვენი პატრიოტული მთელი ეს რიტორიკა დამყარებულიყო ამაზე. და ჩვენ დაგვავიწყდა, ჩვენ ქვეყანაში ცხოვრობდნენ ოსები, აფხაზები, კიდე სხვები, სხვები და სწორედ იქიდან დაიწყო ყველაფერი. ის კი არ თქვით, რა თქმა უნდა მეც მივიძღვის ბრალი ამაში, ის კი არ თქვით, რომ როდესაც ოსებმა და აფხაზებმა უკაცრავად ახლა პოლიტიკაში გადავდივარ, მაგრამ ნუ მე ხანა ეძღვნება ეს მამარდაშვილს ეს ჩემი მოხსენება და ეს დღეები, ამიტომ საჭირო ამაზე განმარტოვებ. მეც ვარ დამნაშავე, იმიტომ რომ არასოდეს არ დაგვისვამ ჩვენ საკითხი სახალხო ფრონტის კრებაზე, ვიკრიბებოდით, რომ დაუძახოთ ჩვენს ოსებს და აფხაზებს, რომელთაც ჩამოაყალიბეს და გაიდგილა რა, იქ ადამიანი ხოსი, ერთმანეთს წერილებს წერდნენ, ჩვენ აღშფოთებული ვიყავით, როგორ ბედავენ, რომ ისინი ერთმანეთს წერილებს წერენ, ჩვენ ისინი არც გავხსენებიან. შეეშინდა იმ ხალხს, მე ფიქრობდა სეპარატიზმი, ნუ განსაკუთრებით ოსეთში, თორე აფხაზეთში თავიდანვე იყო დაწყებული ადრიდანვე, ოსებში გამოიწვიეს ეს შიშმა, იმის შიშმა, რომ ჩვენ არასოდესენი არ ვახსენეთ და ჩვენ ვაწყობთ ჩვენ საქმეს, ჩვენ ვუვლით საქართველოს და იქამდე მიდის, იმ ზღვრამდე მიდის, რომ რომელიმე პოლიტიკური მოღვაწე და კიდეც ითქვას, იტყვის, რომ ყველა წავიდეს თავის სამშობლოში, დაბრუნდეს თავის სამშობლოში. აი ესე იყო. ერთხელ საბჭოს ამ ხსტომაზე, ყრილობაზე შემოვარდა ერთი კაცი, ჰო, აკოშინებული, ჰო, ბორჩალო აჯანყდა, ბორჩალო ხომ ისიც თათრები ცხოვრობენ, ბორჩალო აჯანყდა და წავედით, შევამოწმეთ, ბორჩალო აჯანყდა თუ არ აჯანყდა, შესანიშნავად დაგვხვდა ის ხალხი. იქ რაღაც სიტყვები უთხარით, უთხარით, რომ ერეკლე თქვენი, ასე ვთქვათ, თქვენი დიდი ის იყო მომხრე და ისა, თქვენ იყავით ერეკლეს გვარდიას წარმოადგენდით და არასოდეს არ დაგვავიწყდეთ. ესე უთხარით, მაგრამ მე ერთმა გამიყონა გვერდზე და მითხრა, პედაგოგი იყო. კი, მაგრამ თქვენ რომ თქვენს ნაყალიბებდითო თქვენს ორგანიზაციებსო, ჩვენ რატო არ გაგვახსენდით? აი ასეთი საყვედური იყო და ამას ახლა ვერაფერი ვეღარ უშველის. აი ამას ვამბობენ. ხო, სხვა შორის აი ეს რაც თქვა მამარდაშვილმა, ეს არ არის მისი ორიგინალური ნათქვამი და ის რომ არავის არ ეთქვას ეს, თუმცა არ ამგონია რომ ეს იყოს გავრენის შედეგად. რა იყო ჩაადეევი, ერთი თქვენიცით, პუშკინის დროინდელი პიოტრ ჩაადეევი, რომელმაც ასეთი რამე დაწერა. დაწერა სხვა შორის ესეიში, ის წიგნათაც გამოვიდა, ზაპისკის სუმაშეთშოვა, აი ასეთი სათაურით. იმიტომ რომ ასეთ რამეს გიისმეტი ვერ იტყოდა მაშინ იმპერიაში. და ჩვენთანაც აი მას 1979 წელსაც გიისმეტი ამას ვერ იტყოდა, ამ სითამამეს ვერ გაბედავდა. აი რა თქვა: прекрасная вещь любовь к отечеству, но есть еще более, есть еще нечто более прекрасное — это любовь к истине. Аи რა თქვა: мере через родину, не через родину, а через истину ведет путь на небо. Чада апология сумасшедшего. Аи რა დაწერა მან. აი ესეთი ის არის. რა თქმა უნდა, ყველა მიცი და თქვენ ცითით მოგახსენებათ, ამას მიაწერენ არისტოტელეს, მაგრამ ეს გავრცელებულია, ეს ლათინურად არის, ეს არისტოტელე ლათინურად არის, თქო და რომ ამიკუს პლატო
სედ მაგის ამიკა ვერიტას პლატონი ჩემი მეგობარია, მაგრამ ჭეშმარიტი უფრო მეტი მეგობარია. Და ფედონში ამბობს სოკრატე, დაანებეთ სოკრატზე ლაპარაკს, ჭეშმარიტებაზე ილაპარაკეთ. აი რას ამბობს. აი მთელი ფილოსოფია ამას გვეუბნება ჩვენ, რომ ჭეშმარიტები არის საძიებელი და ჭეშმარიტებისკენ მისწრაფის ადამიანები. ფილოსოფოსის სხვა არა მეცნიერის საქმე არ არის ჭეშმარიტება. მეცნიერება შეიძლება დაადასტროს სიმართლე, რაღაცა ადეკვატურობა მის ასსა და რაიმე საგან შორის, იქ ელექტრობა აღმოაჩინა, ყველაფერი ელექტრობაში არ არის ჭეშმარიტება. ჭეშმარიტება სულ რაღაც ფენომენია, რომელიც შეიძლება მიუწვდომელი იყოს, მაგრამ ამ მიუწვდომელ გზაზე მაინც მიდის ადამიანი და ბოლოს შეიძლება ვერც მიაღწიოს ამას და ამაზე მე ვილაპარაკებ ჩვენ. აი ეს არის. ხო. აი ეს ახლა ჭეშმარიტება სალმუნები ვისაც გავუკითხავს, იცის რომ ყველაზე ასე ვთქვათ საკვანძო სიტყვა არის ჭეშმარიტება და სიმართლე. იქამდე მიდის სალმუნების ავტორი რომ ამბობს რომ არ დაგმერს კი არ უჭირავს ჭეშმარიტება, ჭეშმარიტებაზეა დაფუძნებული მთელი სამყარო. უღალატე ჭეშმარიტებას გამოეცლება სამყარო საფუძველი. აი სამდი მივიდიოთ. აი ეს ის უბრალო რამე არ არის რომ მე ჭეშმარიტება არ მინდა თუ არ მჭირდება, მე მჭირდება პრაქტიკულად რაღაცა, პრაგმატულად ჩემს ჭეშმარიტება მიშლის მე ხელს მოღვაწეობაში, სასტიკია. ხო? ნოი რა სამოს ქრისტე უბნება თავის მოწაფეებს თუ აპოსტოლებს არა სამოწაფეებს რომ ჩვენ თქვენ ჩემი სიტყვებით ამოფ ამას თუ დაგაბრკოლას დედა მამა თქვენმა ჩემსკენ მოსვლისა ჭეშმარიტებისკენ დატოვე დედა და მამა და მიდით ჭეშმარიტებასთან აი რა არის და თუ მართლა ერში ჭეშმარიტება არ არის მაშინ ესერი არც ყოფილა არსებობის ღირსი აი ეს მინდოდა მეთქვა მე ეს მიდოდა იმიტომ რომ დღესაც გრძელდება აი ესეთი გაუგებრობა აი ამ კეთილშობილი და ამ შეიძლება ბზენი ადამიანისადმი არავინ ყური არ დაუგდო ეს პირველი ნაწილია ორი ნაწილისგან შედგება ჩემი მოხსენება და მოხსენება ლექცია თუ რა ვიცი რა დავარქვათ საუბარი მეორე ნაწილი არის თვითონ მამარდაშვილის ფილოსოფოსობის ასე ვთქვათ მოდუსი თუ რას ხედავს იგი ფილოსოფიაში ერთგან წერს რომ ფილოსოფოსობა არის ბედისწერა გასაგებია ცხადია ბედისწერა იყო ის რომ ამ ფილოგორს ფილოსოფოს თქვა ეს ჭეშმარიტება არავინ არ გაპატიებს თუ მიხვდნენ რომ მართლა რას ამბობ შენ არავინ არ გაპატიებს აი ეს არის მისი ბედისწერა და ამით უკან არიხებს არასოდეს აი რას ამბობს ერთ ადგილას ის ჩემი ღრმა რწმენით ხო და ახლა ჩვენ ვიცით რომ ფილოსოფია როცა ვამბობთ ფილოსოფიას თავიდანვე ასე იყო ჩემს ბავშვობაში და სიმოწვილეში რომ ფილოსოფია გერმანული ფილოსოფია გერმანული კლასიკური ფილოსოფია თავიდანვე კანტი ჰეგელი მე-19 საუკუნე მთელი ნეოკანტიანელობა შემდეგ რა ვიცი ჰუსერლი და ესა მოდის ჰაიდეგერ გერმან აზრის პრობლემი იყო გერმანელი ფილოსოფოსები. რა შეიძლება ინგლისს გერმან ფილოსოფოს რო კითხო ინგლისს არა არა ის პოზიტივიზმია ის არ არის ის ჭეშმარიტება ზედებს რომელიც სასარგებლოს მოგიტანს. მაგრამ ჭეშმარიტება შეიძლება დაგუყოს შენ. როგორც ემპირიული ადამიანი, როგორც ეს ეგო, რომელიც არის დაბმული ამ ყოველდღიურობას და იმას დაღუპავს ჭეშმარიტება, მაგრამ გადაარჩენს იმ შინაგან ეგოს, რომელზედაც მამარდაშვილი ძალიან ხშირად ლაპარაკობს. აი იმას გადაარჩენს და იმას კი დაღუპავს, მაგრამ ჩვენ არ გვინდა, ჩვენ გვინდა ჩვენი ზერელე ეგო შევინარჩუნოთ. ხო, აი ასე. ხო, და გერმანული კლასიკური ფილოსოფია. ვინ არის მაგის წინააღმდეგი? მაგრამ აი რას ამბობს მამარდაშვილი. ჩემი ღრმა რწმენით, ჩემი ამას რუსულად ამბობს, па моему глубокому убеждению. ჩემი და დარწმუნებულობით თუ რაღაცა.
მე ნამდვილად ერთადერთი ფილოსოფოსი ვარ, რომელიც არ იხრება გერმანული ფილოსოფიისაგან. და უპირატესობას ფილოსოფიის ფრანგულ ვარიანტს ანიჭებს. ცოტა ისეთი თავამი გამოთქმა, ცხადია, ფილოსოფიის ფრანგული ვარიანტი. საფრანგეთში ფილოსოფია მამარდაშვილის დროს კი იყო რაღაც, ოდე დეკარტე ესე კი. სარტრი და ესე კი იყო. საერთოდ ფრანგული ფილოსოფია რა არის? არაფერი. თუ დაასახლე რუსო და ესე წყალწყალა შეიძლება ითქვას, თუმცა ძალიან დიდი გავლენა მოახდინეს, თეორიული რევოლუცია მოახდინეს მაგათ. სწორედ წყალწყალა იდეებს შეუძლია მოახდინოს ასეთი რამე. მაგრამ ეს იხრება აქეთკენ. თუმცა მისი საყვარელი ფილოსოფოსი არის კანტი, ახალგაზრდობაში სანამ დაიწყებდა იგი თავის ზეპირ, ასე ვთქვათ, არ მინდა თქვა ქადაგება, თვითონ ამბობს მოქადაგე და მღდელი არა ვარ, მე ვარ ფილოსოფოსი, რომელიც თქვენ მინდა ჩაგითრიოთ აი ჩემი აზროვნების ნაკადში. მისი საყვარელი ფილოსოფი იყო კანტი, მაინც მანამდე სანამ დაიწყებდა მოღვაწეობას თავის რუსეთში, კანტზე აქვს წიგნი დაწერილი. კანტის სამხედველობაზე. არა ისეთი ჩეულებრივი გადმოლაგება კანტის თვალსაზრისა, როგორც უამრავი წიგნები ამ ოთახში არ დაეტევა, რაც კანტზე დაწერილა. სხვადასხვა თვალსაზრისით გადმოლაგება, გადმოწყობა ასე და თავისი თვალსაზრისითაა განხილული კანტის შემოქმედება. და შემდეგ დეკარტის. დეკარტი უკვე ფრანგია. ფრანგია დეკარტი, დეკარტი მაიგი მოხივლა, მე მგონი აი იმ ცნობილი მისი გამონათქვამით ვაზრუნებ, მასთან ვარსებობ. აი თუ დააკვირდებით, როგორც აუდიო ჩანაწერებში, მის ნაწერებში ყველგან აზრუნება, აზრუნება, აზრუნება. ასე დეკარტის ეს ფორმულა მას შეეძლო, გადმოეკეთებია ასე: ვაზრუნებ, არა, ვარსებობ, არ უკაცრავად. ხო, ვაზრუნებ, მე ვარსებობ, ხო. ხო, ესე იგი ცოცხლობ, მასთან სიცოცხლეა დაკავშირებული ყოველ შემთხვევაში, რომ ეწოდა ამერია რაღაც, უნდა მეთქვა, ვეღარ მოახერხე, ვეღარ დაუძლია შემი ისა. ხო, აი ეს აზრუნება, კოგიტო, კოგიტარე, ო, აი ეს არის მე მთელი ისა და ამან მოხიბლა იგი. ამან იგი მოხიბლა და დაწერა წიგნი თავის ახალგაზრდობაში დეკარტეზე, რომელსაც შემდეგ არასოდეს არ მოცილებია, კანც მოცილდა, დეკარტეს არა. ახლა როგორ აგძელებს ამას? ფრანგულ ფილოსოფიის ფრანგულ ვარიანტს ვანიჭებ უპირატესობას, რომელიც ფილოსოფოსებს კი არ შეუქმნიათ, არამედ ადამიანებმა შექმნეს, რომლებიც ცხოვრობდნენ. ჰა? ფრანგები კი განსხვავებით გერმანელებისაგან სწორედ რომ ცხოვრობდნენ. და სხვა შორისა ფრანგული ფილოსოფიიდან იწყება აი ეს სოციალის ფილოსოფია, რომ გერმანელებმა დაიწყეს, ხადია ეს. ფრანგულიდან იწყება ფილოსოფიის ცხოვრება და ეს კლასიკურ ფილოსოფიას გერმანულისას, რომელიც მეცნიერებაა და კანტი მეცნიერი იყო ფაქტიურად. ის იკვლევდა ადამიანის გონებისაც შესაძლებლობებს. ეს არ იყო ფანტაზიები და ესეთ ვოლონტარული ისა მე ასე ფიქრობ, არა. ეს იყო გამოკვლევა. ადამიანის გონების, წმინდა გონების კრიტიკა არის სამეცნიერო, ასე ვთქვათ, აპარატის საფუძველზე დაწერილი წიგნი. ა ეს არის. და დღემდე ბოლომდე ვერ არის, ასე ვთქვათ, გაგებული ესა. ო, აი ეს კანტი. მაგრამ ფრანგები სვანაირად უფრო სუბიექტურია მათი დამოკიდებულება. აი ეს როცა უნდა ექსტენციალიზმზე რო ვლაპარაკობთ, ეს ფრანგული, აი პირველი ექსტენციალისტი შეიძლება იყოს ეს დეკარტე. დეკარტე იყო. მაგრამ კაი, ახლა ჩამოთვალოთ ის ამ ისი პრეფერენციები ფილოსოფებს შორის. ვის აქვს უპირატესობა? ხო, კანტი ვთქვით, რა თქმა უნდა, კანტს რა თქმა უნდა ვერ მოსილდებოდა კანტს, ახლა ცოტა შეიძლება უკან გადახია, მაგრამ ნუ კანტმა აღზარდა იგი. დეკარტე და წარმოიდგინეთ მწერალი და არა ფილოსოფოსი, მარსელ პრუსტი, რომლის ერთმა ფრაზამ, რომელიც წაიკითხა მან, ა ფრანგული ისწავლა შესანიშნავად, შეიძლება ამისათვის რომ პრუსტი წაეკითხა
უზადო ფრანგულით, სტილისტურად ისე გამოთქმით ყველაფრით. გამოდიოდა ფრანგების რადიოში საფრანგეთში და ინტერვიუს აძლევდა და ყველაფერი. ვერ გაარჩევდი ფრანგში. ასე პუსტი. ერთი ფრაზა, სამი სიტყვა. ჟიზნ ეტა უსილიე ვო ვრემენი. ამა ძალიან ხშირად იმეორებს. სიცოცხლე ეს არის ძალისხმევა და როში. რა არის ეს ძალისხმევა? რომ გადმოვთაროთ და გადმოატრიალოთ, ეს ძალისხმევა არის აზროვნება. და თუ შენ თუ აზროვნებ, შენ ცოცხალი ხარ. ხო და ამას მიობა მე ჩემ მეორე თეზის, რომელიც სათავოთ არის. ისიც სათავოი აქვს ამ ჩემ ლექციას. არა. ა? ხო, სათავოი აქვს. ხო, შოკის მომგვრელია, რა თქმა უნდა, მე ამ ნახე მე არაფერი ის არა ვარ, არც მოხადაგე და არც პოლიტიკური მოღვაწე და არც კიდე არც სხვანაირი მოღვაწე, რომ მე გავიტანო ჩემი ეს იდეა, რასაც რაც დავარქვი მე სათავოდ ამ ლექციას. ეს მეორე ამბავია. შეიძლება ეს ამოდიოდეს ამ პრუსტიდან. კარგი პრუსტი. შემდეგ პლატონსაც ძალიან ხშირად ახსენებს, განსაკუთრებით სოკრატეს. საფრანგეთში მას დაარქვეს, სოკრატე დაარქვეს საფრანგეთში მას. რა? ვერნანმა დაარქვა. ვერ? ქართველი სოკრატე. ხო, და სოკრატე. ორი ნიშნით, პირველი ნიშანი მის სიცოცხლეში იყო. ერთადერთი წიგნი აქვს დაწერილი მას, ერთადერთი წიგნი მამარდაშვილს. ეს არის სტრელა პაზნანია, სტრელა პაზნანია. წიგნია დაწერილი, ტრაქტატია. რო წაიკითხავ, მისი ხმაც არ გესმის. დაწერილია წიგნი. სოკრატე საერთ აფერია დაუწერია. სოკრატეს აფერია დაუწერია და მისი ნაღვაწი ზეპირად იყო, ზეპირად და სხვა შორის პლატონის ერთ-ერთ დიალოგში, სახელმწიფოში. არა, არა, ფედონში წერს. რა არისო თოთი ეგვიპტელი თოთმა რო ამბანი გამოიგონო, თქვენ გონიათო ეს კარგიაო? არა, არ არისო. ეს ის არარიო, რასაც მე ჩემ მოწაფეებია, სადამ ყოს მოწაფეებია, მე მოწაფეები არ ყოს. მე აფერად დამიწერიაო. და სხვა შორის არის თვალსაზრისი, მე ამას ვერ ჩაუღმავდი, არ ისე ამის ის მე, რომ პლატონს ჰქონდა კიდე მეორე ფილოსოფია, დამალული, დაფარული ფილოსოფია, რომელიც ამ დიალოგებში არ არის გამჟღავნებული. ეს დიალოგები შეიძლება ითქვა მე по-моему глубоко убеждению, ეს დიალოგები არ არის მისი ნამდვილი ფილოსოფია. არ არის. უფრო ღრმათ არის ძალიან ძიმე რაღაცა ისეთი, რომელიც ყველასთვის არ იყო გამიზნული და პლატონი ამბობს, რომ და დაიწერება წიგნი კითხულობს ის ადამიანი, ვისაც ეს არ არის დაწერილი. ყველგან მიდის ეს წიგნი? აი ეს პრობლემაა დღეს, რა? დღეს მოლი მაშინ ქაღალდი არ იყო, პერგამენტი იყო და ნუ ძვირი იყო, მაგრამ ეხლა ქაღალდი არის და რასაც გინდა დაწერ. რასაც გინდა წაიკითხავ. აი ქრისტესთან რომ არის ეს რა უნდა ნუ დაუყრით ღორებს, მარგალიტებსვა ეს არის. ეს წიგნი ყველასთან მიდის და პროფანაცია ხდება ამ წიგნების. ყველგან ლაპარაკობს მამარდაშვილი, აი ეს თქვა ისა რაც გითხარით. ანუ უკაცრად მე არ მინდა თქვა რომ ღორებს დაუყარო მარგალიტი. აი რა არის, აი რა მოკდა. ეს ერთი. შემდეგ მეორე კიდევ პლატონ სოკრატესთან ერთი ზეპირმეტყველება მე სოკრატესთან ნაღაცნაირი შეახლოვეს ის არის რომ სოკრატე ფაქტიურად დასაჯეს იმისათვის რომ სიმართლე უთხრა ათენის საზოგადოებას. რომ ეს ღმერთები არ არიან ღმერთები და ნუ არ ვებები რაღაც. უზარმაზარი ხო ისაც აუკითხავს სოკრატეს აპოლოგია იქ დაინახავს რომ სოკრატე თავს იმართლებს იქ. მაგრამ მაინც არ გაიქცა და ის აწამლავი მაინც მიიღო როგორც ათენის მოქალაქემ, როგორც ჭეშმარიტმა ფილოსოფოსმა. არ გაიქცა ამას. ამ საჯელით როგორც ლაკმუსის ქაღალდით მან დაამტკიცა თუ რა საზოგადოება ეს ათენის საზოგადოება, აი რა ჩვენ რომ მიგვაჩნია ნათევდი ეს დემოკრატია. ათენში კი შეიძლებოდა დემოკრატია პატარა ქვეყანაში, მაგრამ ახლა უზარმაზარ იმპერიებში რა დემოკრატია შეიძლება ლაპარაკი? ხო.
აი ასე. აი ასევე შეეწირა ფაქტიურად, ახლა მე არ მინდა თქვა ახლა ესე მივალბა იმას. შეთქმულების თეორიას ავითო მიგაცა აეროპორტში რა რაღაცა უთხრა და არისო ნემშიც არა და ისა რა გული გასწომოდა ამისათვის არ ამგონია ის მაინც დაავადებული იყო და რაღაცა მოუვიდა იქ მაგრამ მაინც აი ხედავთ აი ამ წეშმარიტებას ის შეეწირა დღემდე არის ლანძღა და გინება მის აი რა და თუ ექნებოდა ვინმე საშუალება მის სოციალურსაც ბოლოს მოუღებდა გაასამართლებდნენ მას აი რომ ყოფილიყო სახელმწიფო მაგრამ ეს ეროვნული მოძრაობა ძალას იკრებდა და ჰქონდა ასე ვთქვათ პრეტენზიები რომ ხელისუფლებაში მოსულიყო და მართლაც რომ მოვიდა ხელისუფლება ჩვენ დავინახეთ თუ როგორ აბურთავებდნენ უკაცრავად ამ სიტყვებისთვის აი ამ ფილოსოფოს ატრიალებდნენ ყველა ბრუნოში რა არ დააბრალეს როგორც ეს კრემლის მოგზავნილი და რა ვიცი ათასი რაღაც აი გაიზიარა ბედი სოკრატეს ბედი გაიზიარა ამ ხრ მეორე კიდე მე ახლა ის პირველს რომ დაუბრუნდეთ მთელი მისი შემოქმედება არის ლექციები და რუსეთში ამით გაითქვა სახელი ეს რაც დაწერა სტრელა პაზდანია ეს არის სამეცნიერო ნაშრომია და მაგას არავინ ყურადღებას არ აქცევს და არ კითხულობს მაგას აი უზარმაზარი რა ვიცი და შვიდას გვერდიანი ლექციები პრუსტზე წარმოიდგინეთ ახლა ყოველ კვირას იგი ლაპარაკობს აი ამ ხელა წიგნი დაიწერა ლექციების შედეგად ზეპირად ეს არ დაწერილა და ის ამბობდა რომ მე ლექციის დროსო მე არ შემიძლია რაღაც წავიკითხო იდიოტად ჩანო რომ ჩემ თვალში რომ არ შემიძლია მის კითხო ამავე დროს მას ჰქონდა თვალის на ესეთი ის ქონდა რაღაც დაავადება რა მაგრამ დეფორმაცია თვალის რომ კითხვა არ შემეძლა წაეკითხა რაღაცა რა აი ძირითადად მისი წიგნები რაც არის ეს სამ პრუსტზე დეკარტეზე ლექციებია ეს ესენი ლექციებია ცოცხალი ლექციები იმ ადამიანებისთვის, რომლებიც ინტერესდებოდნენ დეკარტით, პრუსტით, აი აუტორიაში. და არა სხვაგან, სადმე. შემდეგ ეს მისმა მეგობრებმა გაშიფრეს, ხო და ვრცელდებოდა ქსეროქსით, ვრცელდებოდა მანქანით, საბეჭდი მანქანით ვრცელდებოდა მთელს იმპერიაში, საბჭოთა იმპერიაში ვრცელდებოდა. მაგისთვის ბერგან იზარალა და ყველა დაწესებულები და სადაც ლექციებს კითხულობდა, აუგზავნეს ლექციების კითხვა. ზოგი შეიფარებდა, მოვიდოდა ბრძანება, ნუ რექტორი გააუქმებდა მის ლექციებს და თბილისში წამოვიდა. და მე ვამბობა თბილისში შეხვდა მას ის ნოსფერო, რომელიც მას ეკადრებოდა, შეხვდა ალბათ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ახლა ახალგაზრდებში პოპულარულია და მაშინაც სანამ ეს ახალგაზრდები არ იყვნენ დაბადებული, იქ რამდენიმე ადამიანში მან ნახა თავისი ასე ვთქვათ ალტერ ეგო ასე ვთქვათ ახლა ძალიან დიდი ყურადღება გამოიჩინა ნიკო ჭავჭავაძემ და განსაკუთრებით მეორე ასევე დიდმა ფილოსოფოსმა მარა გერმანულ ენოვანმა და ესეც რუსულ ენოვანი იყო ფაქტიურად გივი მარგველაშვილმა აი მას ძალიან დიდი მეგობრობა ჰქონდა ერთმანეთში ხო და აი ეს ლექციები თბილისის უნივერსიტეტში წაკითხული ჯერ რუსულად ეს არ პრუსე რუსულად იქნა წაკითხული. დაიწყო მამ ლექციები და არამე ხო რუსულად გადავალო, იმიტომ რომ ქართულად არ იყო თარგმნილი ეს პრუსტი, რუსულად იყო და ციტირება რუსულად უნდა გაეკეთებია. კანც უჭერდა მხარს, კანტი მოეწონა, კანტი უყვარდა. ჩემი საყვარელი ფილოსოფი ჰეგელი არა, რატომ მიკვირს? იმიტომ რომ ჰეგელი ზუსტად ისეთი ფილოსოფოსია, როგორიც წარმოუდგენია მამარდაშვილს. აზროვნების ფილოსოფოსი. როგორი აზროვნების? ზეპირი აზროვნების. ასე მამარდაშვილი ჰეგელმა დიდხანს სიცოცხლეა მამარდაშვილს ამას. 5-ოდე წიგნი გამოუშვა თავისი დაწერილი ჰეგელმა. რუსულად არის 14 ტომი თუ მეტი გამოცემული, მაგრამ გერმანიაში კიდევ რა ის 100-მდე ადის ეს და დანარჩენი არის ლექციები.
აი თქვენ წარმოიდგინეთ ლექციები მაშინ არც ეს მაგნიტაფერი არ იყო მამარდაშვილი როცა ლექციებზე წავიდოდა აიღებდა მაგნიტაფონს დადებდა ეს იყო მისი ის წერა მიჭირსო წერა ვამბობდა მიჭირს დადებდა ჰეგელს ესეთი რამე არ ყო მისი მოწაფეები იყვნენ რამდენიმე იწერდნენ ალბათ გაწაფული იყვნენ ჩაწერაში როგორ ჩაიწერდა რას იწერდნენ არ იცის ამიტომ ეს ტექსტოლოგიური მომენტია აქ აი აქ ჰეგელის სიმაში ვიდრე რომ დღეს ჩვენ არ ვიცით იგი სწორად ჩაიწერა არ ჩაიწერა მაგრამ მამარდაშვილი პრივილეგირებული მდგომარეობაშია რატომ იმიტომ რომ მისი მსმენელები დღესაც ოცხლებიერიან და მათ განახორციელეს ეს სანაკოსოვი იყო და იქ პარამონოვი და ისინი ერთგულდი ძალიან დიდი ერთგულნი სანიშნავი მათ გადაარჩინეს აი მისი შემოქმედება თორე ეს ლექცია წაიკითხა წავიდა არ არის აქ რა მაგნიტოფონი არ ყოფილიყო ჰა ბატონო კანტე სამ რამოდენიმე ჯერ მაგთი ეს ყველა ლექცია მოსმენი და ანუ ეს ცნობიერების ნაკადი როგორ აქვს თვითონ განვითარებული რომ ხო აი ახლა უყურეთ ნამდვილება და ანუ კორექტირებაც არ უნდა ის რომ დაწერო იგივენაირად უნდა გადმოწერო რასაც ვაკეთებ კი კი სვაიშორის მე შეუდარე აუდიო ჩანაწერი და დაბეჭდილ ტექსტს. ამოღებულია ზოგიერთი რაღაცა, რაც აი ესეთი გადახვევებია რაღაცა და იმას ის ამოღებულია. მაინც მიმსგავსებულია ბეჭდილ ტექსტთან. ესმის, მაგრამ თქვენ თქვით ახლა ეს აზროვნების ნაკადია რა. ცნობიერების ნაკადი ამას ვერ დავარქვენ თაგას, იმიტომ რომ ეს მაინც არის აზროვნება არის ესა და ერთი იდეის დატრიალება სხვადასხვა ეს არ არის აზროვნების ნაკადი ხო ვიცით ცნობიერების ასოციაციებია გაფანტული მიდის ახაც შეიმჩნევა ეს ასოციაციები შეიმჩნევა და დიდ ფრჩილს ჩასვამს ის ფრჩილი არ ჩანს როცა ვისმენთ ფრჩილს ჩასვამ და მეორე დაუბრუნდება ძირითადად ხანდახან მთელი გვერდი არის მაგრამ ნახევარი გვერდი არის ფრჩილს ჩასმული გვერდზე წავიდა თავისი გამოცდილებიდან რაღაც გაუზიარა ა? როებით შევინახოთ ეს რაც ახლა გითხარით, გააგრძელებს საუბარს და შემდეგ უბრუნდება ისე. ხო, აი კეთიცი თქვენ კარგად იცით. ანუ საუბრობთ მაგრამ წერტა. კი. ეგას ძალიან საინტერესოა. ერთად ფრანგულ ჩანაწერში, ანუ ჩანაწერებს როცა ვკითხულობდი, ის ამბობს პარიზში გამოსვლისას, რომ მე არ შემიძლია რომ წერო და იწავით, რომ ძალიან სულელი გამოჩდებიო და აი როცა საუბრობო ეს ნიშნავს რომ აზრს ბადებო და ის ძალიან სიამოვნებანჭებს მე. კი. აი ახლა აი რამე და კიდევ ამასთან დაკავშირებით რომ ახლა არ დამავიწყდეს მე ახლა ბევრი რამ ნავიწყდება ბოლომდე რომ ამბობ მაგრამ აი კარგია კითხები თუ იქნება იმის შევავსო ხო ეს ჩაუნთელა კანტი ჰეგელთან უფრო ახლოს არის ამხრივ მეთოდით აზროვნების მეთოდით ჰეგელის ეს არის მიდის დინება აზრის დინება მიდის არ ჩერდება მაინც მოიყვან იმას სათაურს მოიყვან მაინც ამასთან დაკავშირებით რომ შრომა მთავარი შედეგი ამაო კი არ არის შედეგი ამას აზროვნებაში არ არის შედეგი თქვენ მერსად ვერ დაინახავთ რაღაც შემარიტების აღმოჩენის მაგვარ რამეს მამარდაშვილის ნაწერებში რომ რაღაცას იკვლევს და რაღაც აღმოაჩინა არა ის ამბობს როგორ შეიძლება დაისვას ასე საკითხი რომ მინდოდენს რაღაცის აღმოჩენა და მე ის აღმოაჩინო მე ის უნდა ვიცოდე რაც არის მაშინ აღმოჩენებას აღარ დაჭირდება ცოტა პარადოქსულად არის ხოლმე მან ხანდახან გამოთქვილი ეს მისი აზრი აზროვნებაში ჩართვის და ტრადიციაში ჩართვის ასე ამბობს თუ არა ხარ აზროვნებაში ვერ შეხვალ. აი ეს პარადოქსია.
მაგრამ როგორ შედიხარ? შედიხარ მადლით, რაღაც მადლით. რაღაცა შენს შიგი არის, ის შენს შიგნით არის ისეთი რაღაცა, თანადამსწრე, რომელიც შეგიყვანს ამ აზროვნების ნაკადში. სვანარეთი ვერ აღმოჩნდები, რომ მოინდომო შენ, რომ მე ეხლა მინდა ვიაზროვნო, აი ამაზე, რაზე? რაღაც ჭეშმარიტებაზე კი არა, რაღაც აი ესეთი იგავზე დაუშვათ, რომელიც შეიძლება ატრიალო და ამ იგავის შედეგად რაღაცა იგავიდან რაღაცა გამოვიყვანო, რაღაც ჭეშმარიტება. ხო, ეს შემოთავლეთ. ნო, ჰეგელზე ხო თქვით არა, რა შეიძლება კიდე ჰეგელზე ითქოს? ჰეგელზე შეიძლება ითქოს, რომ აი ეს არის ჩვენ გვითრევს ის, ახლა მამარდაშვილი ამას მე მინდა ჩვენ ჩაგითრიოთ აზროვნების მსვლელობაში. ჰეგელის მთელი ეს წიგნები არის აზროვნების მსვლელობა, რამდენიმე წიგნი დაწერა, დანარჩენი აზროვნების მსვლელობაა, რომელსაც არ აქვს დასასრული. მაგრამ ძალიან კიცხავენ ჰეგელს, რომ ეს აბსოლუტურმა სულმა, რომლის ტრანსფორმაციებს და რომლის განვითარებას ჩვენ ვესწრებით ჰეგელთან ერთად, მიაღწია პრუსიის სახელმწიფოში თავის განხორციელებას და აბსოლუტური სული იქ ახდა. არ არის ეს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჰეგელმა ეს ვეღარ თქვა. ჰეგელმა თქვა ის, რომ დასასრული აქვს ამ აბსოლუტური სულისას, თქვა, განხორციელებას, მაგრამ ადამიანისთვის არ არის დასასრული. ადამიანი ვერასოდეს მიწდება აბსოლუტურ სულს. მაგრამ ჰეგელს ეს არ უნდა დაეთქვა, არ უნდა ეს გაემხილა. ალბათ იცოდა, რომ მიუწვდომელია, საგანი არის მიუწვდომელი. აი რას ამბობს? ხო, რას ამბობს ახლა? დავაბარე იმას ავიკითხო. შომაშია ყველაფერი. მაგრამ მე სათაურში დავწერე, ქმნადობაშია ყველაფერი. Ну, შრომა გამოიყენა ეს სიტყვა ნამარდაშვილმა, მაგრამ შრომა ცოტა ის არის შრომა არის, შრომა არის საშუალება შემოქმედებისთვის, ეს არის საშუალება. ხო? ხო, არა, თვითონ მე ამ ქმნადობას იმეორებს, ხო? ხო, შრომაშია ყველაფერი, შედეგი ამოვა. სად არის პირამიდები, სად არის ალექსანდრეს იმპერია? ცოტა უნდა გითხრათ, ცოტა გულწრფელო ის არის, ა პირამიდები დგას. იმის მოღვაწეები არ არიან, აი მაშინ ეს ის შრომა არ არის, მაგრამ შრომის ნაკოფია. დგას პირამიდა არის, მყდარი შეიძლება ითქოს. აი ამას ამბობს ეს. შრომის შედეგი ამაოა იმ აზრით, რომ აი ესეთი ცოცხალი უსილიე ჟიზნი во времени, а ეს ყველაფერი კვდება აი ამ შედეგში. შედეგის იქით არაფერი აღარ არის. ხო, ანუ რო დგას პირამიდა იქ მომარტო. პირამიდა დგას ალექსანდრეს იმპერიას დგას იმაზრით, რომ შეცვალა მსოფლიო იმპერია, დღეს იმპერიის, ასე ვთქვათ, ნანგრევებზე თუ არა შედეგებით ვარ ჩვენ. ქრისტიანობას გაუშალა ბერძნული ენის საშუალებით, ეს ისა გზა მისა. როგორ არ ხო, ეს არ არის სწორი არ არის, ეს აქ არის უბრალოდ რიტორიკულად არის ნათქვამი, რომ ერთი ასწია მეორე ჩამოსწია ძირს. აი მაგალითად შეიძლება ეს სკეპტიციზმი შედეგთან დაკავშირებით მამარდაშვილთან ის გამოიწვია, რომ შედეგი მაინც არის ვიზუალური, ხო? ანუ მისი აქმა უფრო მარტივია ვიდრე პროცესისა. პროცესს ჭირდება უფრო მეტად რაციონალიზმი. რაციონალიზმი თავისთავად კავშირში აზროვნებასთან, რომელსაც მაგალითად ეთაყვანებოდა მამარდაშვილთან. შეიძლება ეს სკეპტიციზმი ამან გამოიწვია. კი. აი ახლა მაგის წყაროებსაც შევეხებით ახლა ჩვენ. ახლა ამას და დავასრულოთ ეს რასაც ამბობს იგი, რამდენიცაც მე გადმოვიწერე იქიდან. ხო, ეს იმპერია სად არისო? Ну, სადა საეჭვო. შექმნილი და მიღწეული კი არ უნდა გიყვარდეს. ქმნადი უნდა გიყვარდეს. არახთიური, არამედ ღმერთი. ღთიური, ესე იგი, ღმერთის განსახება რაღაც საგანში. არა ღმერთი თვითონ, რომელიც არის, ხო. ეს მითითება იმ ყოფიერებაზე, რომელიც მუდმივ შექმნაშია, ან მუდმივ ქმნადობაშია. არაფერი დასრულებული არ არის. აი ეს არის ნამდვილი, ეს უდიდესი ჭეშმარიტება, იმიტომ რომ ღმერთს მოხდა შექმნა სამომარი ყოველდღიურად იქნება, შეიძლება ითქვას. და ნუ ახლა ფიზიკური თეორიებია, ხო, თქვენ იცით, მე ფიზიკოსიც არის ალბათ, რომ ფართოვდება დროში, ახალ სივრცეებს ქმნის, სივრცე დამორჩილებულია დროს და ამ შემდეგ.
რაც აღიზიანებდა აინშტაინს. აი, ასეთი აფორიზმია შესანიშნავი, რომელიც ერთ ახალგაზრდა მწერალს 26 წელს მიაღწია მან ქართელს აქვს თავის ვნების სიმძაფრე შენებაშია და არაშენებულის თკბობაში. და არაშენებულით თკბობაში. ვინ არის? ბატონო? ხო, ეს არის ალავერდობის ავტორი, გურამ შეულიშვილი. აი ასეთი მარგალიტია მის, აი ალავერდობა თავისთავად მარგალიტია, მაგრამ აი ასეთი ის არის. აი ალავერდა ზემოთი კიდე გადახედა ამას ყველაფერს. რომ მან დაინახა, როგორ იქნებოდა სვეტიც, ალავერდი როგორ იქნებოდა, ეს დაინახა ეს პროცესი. ხო და ეხლა ეს დგას, ალავერდი მკვდარია, იმიტომ რომ ეს ხალხის მკვდარია აქ. აი რა შეიძლება. მაგრამ მათი დაინახა რასაც მაგალითად მამარდაშვილის თეორიაში ხედავთ, ხო? ხო. ხო, კი, კი, კი. აი ახლა ნა ასეთი ისა მაგ თვალსაჩინო გამიჩნდა, რომ მამარდაშვილი უყურებს სამყაროს და თავის ასეთ მეთოდს იმისა დროის ნიშნით, სუბსპეციე ტემპორის დროის მიხედვით. და სხვა შორის ეს ებრაული ის არის, ეს ბიბლიური აქსიომაა ესა, რომ ბიბლიაში დრო არის ყველაზე გადამწყვეტი არასივრცე. არსად ბიბლიაში არ არის აღწერილი ებრაელების იყვნენ ეგვიპტეში, იყვნენ აქ, ბუნება არ არის, არაფერი, დრო. ეგვიპტეში ყოფნა როგორ დროში და არა როგორ სივრცეში. აი რა შეიძლება. და მათი სამყარო ყოლა მას ექვია მედინია, მიმდინარეობს, მიდის. ან დასასრულისკენ, ან რაღაცისკენ მიდის. ამას ებრაელი კაცი ბიბლიის, თქო, პერსონაჟი ამას განიცდისოს. მაგრამ სულ განსხვავებულია ელინორი კოსმოსი. კოსმოს შესანიშნავი წყინვალე, ლამაზი, მოწესრიგებული, ზევსის თავიდან ამოსული, ერთხელ და სამუდამოდ არ იცვლება, არაფერი არ ემატება, არაფერი არ აკლდება, არ უმჯობესდება, არ უარესდება. ა? კოსმოს, ეს არის კოსმოს. აი, მამარდაშვილმა აი აქ შეიძლება არ არის შემთხვევითი, რომ ებრაელებს ეყნობა, პრუსი ხო ებრაელია? კიდე ვინ არის ებრაელი? აი, გეტყვით, დიდი სიტყვა, დიდი ხმა, დიდი სახელი, ანრი ბერგსონი, რომელიც აი ასევე დროის ნიშნის ქვეშ წარმართავს თავის ფილოსოფიას და სამყაროს, რომ დრო არის, დრო და არა სივრცე, სივრცე არის გაყინული მკვდარი. როცა დრო გაჩერდება, გაჩერდა. დრო გაჩერდა, ის წამი გაჩერდა და აი ახლა გოეთერო და გაჩერდი წამო რამ შენ ხო, რომ გაჩერდება წამი, ის წამი აღარ არის, მკვდარია უკვე. აი მაგას შესაძლოა. ხო, აი ბერგსონი. ბერგსონს რამდენჯერმე ახსენებს მას და სხვა შორის ბერგსონი და პრუსტი პლუს კონდა ბერგსონის გამაზა არამბულს მამარდაშვილი, რომ ბერგსონის ერთ დროს იყვნენ. ერთდროულნი არიან, ბერგსონი ასთამპრობელი იყო, მოახდინა ძალიან დიდი და ისიც კარგი ის იყო ორატორი ამხრივ, კარგი მოლაპარაკე და მისი ნაწერებით აი ჩანს. კი წერდა ის, მაგრამ ჩანს, რომ ის ელაპარაკება ადამიანს, თითოეულ ადამიანს, რომელიც განიცდის რას? ხანიერებას. დურე დროის ხანიერება, დრო მიდის დრო. ეს ხანიერება შესანიშნავი წიგნი აქვს ანრი ბერგსონზე, დიმიტრი უზნაძეს. ხოშოს ამაზე დაიცვა დისერტაცია ჰალეში, გერმანიაში, გერმანულენ. აქ დაწერა ეს წიგნი და დურე თარგმნა ხანიერება. მისი ტერმინია, რომ ხანიერება ეს და სიცოცხლე ხანიერება, აზროვნება ხანიერება, არ წყდება, თუ წყდება სივრცეში გადადის და კვდება. აი რა თქმა უნდა, ბერგსონი. ხო და აი ასევე პრუსტი ეძებს და დაკარგულ დროს ეძებს, რომ ის დრო იმაში კი არ უნდა განხორციელდეს რაღაც საგანში და რაღაც სიტუაციაში. არა, ისე ის დრო უნდა ნახოს, აყნოსით მიაგნოს იმ დროს, რთულია. მე ვერ გეტყვით, რომ მე მოხიბლული ვარ პრუსტით, მაგრამ პრუსტის ანალიზით და აი იმ ლექციებით ვარ მოხიბლული. იმიტომ რომ აიღებს ერთ ფრაზას, ამას ატრიალებს და ამაზე აგებს თავის სოფხედელობას.
სოფოდელობა ცოტა სხვა სიტყვაა, აი თავისი აზროვნების გზას ამაზე აგებს. ეს სხვადასხვა საინტერესოა ძალიან. აი ლევისტროსი თქვენ იცით, ლევისტროსი უდიდესი ეთნოლოგი, ჯერ ფილოსოფოსი იყო, ფილოსოფიას სწავლობდა. მე დაინტერესდა ამ ინდიელი ტომების მითოლოგიით ამოსი და ის ამბობს, რომ ჩემი სოფოდელობაო ზუსტი ანალოგიაო იმისი, რაც მითებშიაო. ასე ის მითების ანალიზს რო აკეთებს, ამი თავის ფილოსოფიურ მოძღვრებას, ასე ვთქვათ, მოძღვრების გადმოშლას ეწევა. გასაგებია რა. აი ასევე თავის თვალსაზრის მამარდაშვილი, აი პრუსტის, აი პირველი ის რო წავიკითხე ჟიზეტა უსილი ვავრემენი, აუ აღმომხდაო ისო რა. აი ეს მე უნდა მეთქვაო. ეს მე უნდა მეთქვაო. სოდა მე ფრჩხილებში მოყავს კიდევ ისა, რომ სარტრი და ბოუარი და კიდევ ვიღაც იჯდაო იქო და თქვას, რომ აიო ეს ფილოსოფიის ამოცანა არის, რომ ვარდი აღიწეროსო, ეს ფენომენოლოგიური და აღიწეროს ეს ფენომენიო. გაფიქრდაო ეს სარტრიო და ეჭანა სახეო და აშურითა რაღაცით ახეს მე უნდა დამეწერო. აი ასეთი ამბავი, ასეთი ამბავია. ხო და ძალიან საშო ყველგან პრუსტი. არის ლექციები ანტიკურ ფილოსოფიაზე, ხომ ვიცით? პრუსტი. იქაც რა კავშირია პრუსტი სამართლად? აი აკავშირებს. აი ასეთი უხილავი ძაფებით ხედავს აი ამ კავშირებს. იმიტომ რომ ის ამბობს, რომ ცნობიერება ერთია, ერთი. ეს დაწერებული რომ არის, იქ არის ზიარებული იმერში. აი პეტრიტის ის არის შესანიშნავი, ყოველივე სიმრავლე ეზიარების რაითამე ერთსა. აი? აი ყველა ცნობიერებამა ეს ერთი ცნობიერება და ერთი ფილოსოფია ამბობს რა ხშირად. მე ხარ ვიცი სა თქვა ეს, ვეღარისკენ ვეღარ მივაკვლია რომელ ლექციაში რაღაც ამბობს, რომ ერთია ფილოსოფია. ფილოსოფია ერთი. ხო. ანუ ეს სიკეთის ბოროტოვის მიზანია. ერთია. ეს ერთი, ასე ვთქვათ, ერთი საამქროა, შეიძლება ითქვას. და არსებობს ეროვნული. ჰა? და არსებობს ეროვნული. ხო. და აი ახლა ეს სულიად განსხვავებულია კიდე სპინოზა ებრელია, მაგრამ გადაუხრი ებრელობას. სპინოზაზე წერს და ნუ ასეც არის ახლა დაინახავთ სპინოზას. მისი ისა სამყარო არის შექმნილი, გამზადებული უკვე ყველაფერი. არ არის ცლება სპინოზას ამ. აი ესეთი ებრაული ის აქვს პრეფერენცია ებრელებისადმი ატომღაც, კიდევ ეს რაში შევამჩნია, რომ მას აქვს ერთადერთ ავტორთან წიგნი დაწერილი დიალოგის სახით. ვიცით? ალექსანდრ პიატიგორსკი. ანუ ცოტა უცნაური იყო. Ну, მაგასთან მოახერხა რომ წიგნი დაეწერა ცნობიერებაზე. საინტერესო არის ენას როგორი იკვლევენ თავიდან იწება ეს წიგნი მაგით. ხო. მეტა იაზიკი თუნდა იკვლიოენა, ანუ ფროიდი აქვს აღნიშნული, ანუ ვერაფერს ვერ იკვლევ თავისივე თავით. ხო. ანუ ფროიდს აქვსო აღწერილიო, ანუ არაცნობიერიო მაგალითად, მაგრამ ფროიდმაო რო აღწერაო არაცნობიერიო ცნობიერითო, რამ იმოქმედაო, ანუ რა არაცნობიერმო თვითონ ეს ფაქტი, ეს არაცნობიერი, ანუ მარტო შედეგები აქვს აღწერილი თვითონ რა არის ეს არაცნობიერი და რამაც დააწერინა რა არაცნობიერმაც, ის არაცნობიერი ცნობიერების სახით, ესე რომ ვთქვა. კი, არის ასეთი. ასეთი ის არის, რა თქმა უნდა. კი. ხო, ეს პიატიგორსკი რომელსაც შესანიშნავი ის აქვს წამზღარება თავის მასზე. კარგი, მეორე კიდევ ის არის კონცერტელი, მაგრამ ამბობს მამარდაშვილი, რომ სხვა მხატვრებისგან განსხვავებითო ჰქონდა ეს ნიჭიო, სიტყვის ნიჭი ჰქონდა, სიტყვაში ამბობდა ბევრი არაკეთებდა. მე ვიცი რამდენიმე ადამიანი, რომელიც ასე მაგალითად ერგუჯა ბერძენიშვილი შესანიშნავი
მხატვარი და ხასან ბეგურა აქვს დაწერილი შეათი პატარა ნოველა როგორ სწავლობს გურულ სიმღერას არამხოლოდ იმისგან ვისაც ამ ინცატარებს ამ სიმღერას და ის არამედ ნაკადულისგან ხეშრიალისგან ამისგან ხო ვიზი ამბობს ეს ერნსტ неизвестный იცი თქვენ ხატვარი რომელიც ჩაქოლა შეიძლება ითქვას იქ გამოფენები იყო რაღაცა ხრუშოვმა წვერით ათრია თუ რაღაცა მაგრამ ხრუშოვი ოჭკიანი კაცი იყო მამარდაშვილი წეს და მიხვდაო რომ ეს ხო და პატივსცემდაო მით არ დაიხია უკან неизвестный უკან არ დაიხიაო ხო და მისი საფლავის ის გააკეთა ძეგლი неизвестный გააკეთა ხო კი ხო ესეც ებრაელი მე არ ვიცოდი неизвестный შესახებ ამდენი რამე რომაც თავი რეფლექსია ქონდა კარგი თავის ხელოვნებაზე ბერს ეს არ აქვს ეს ქონდა და სიამჩნია და საუკეთესო მეგობარი იყო მისის неизвестный ამბობს მე ნეკროლოგში თუ რაღაც წერს რომ დღე არ გადიოდა გავიდოდა არ შეხვედრითო შეხვედროდითო ვალან ხო და მამარდაშვილი ამბობს კანდაკებას აკეთებს და ვიღაც ზის და უკითხავს ციგს მე неизвестный ციგს უკითხავს ან ესაუბრება რაღაცას უყვება ძალიან მნიშვნელოვანი პიროვნება იყო ნუ აღარ არის ცოცხალი ის ხო ეს ებრაელების მიმართ აი ესეთი ეს თქვა პიეტეტი და სიახლოვე ძალიან მნიშვნელოვანია ახლა თუ გავაღმაროთ ამას აი დროის შესახებ ბიბლიის მონაცემებს რომ დაუპირისწორდეთ ერთმანეთს აბელი და კაენი რო ნახოთ აბელი და კაენი კაენი იყო პირველი რომელმაც ქალაქი ააშენა მიწათმოქმედი იყო ეს ქალაქის აშენება მიწათმოქმედნიშნავს მიწის მოხაზვას შემოღობვას და აი მიწაზე სივრცეზე მიჯაჭვას კარგია სიმ კვიდრი ცხოვრება ებრაელების მთელ ავკის სამკვიდროვ ნაღმოს სამკვიდრო მკვიდრობა მკვიდრო მაგრამ არა დაწუნებულია კაენი დასაჯაღმართვა და აშაჯა იმიტომ მოაკლევინა ხო აი ეს სხვა საკითხია არა აბელია რომელიც წემსი არ არის მიჯაჭული მიწას ბზავრობს დროშია მისი განსხვავება დროში ანა იყო ერთი ეზოტერიკოსი ფილოსოფოსი რენე გენონი იყო ჩვენ დროის 64 წელს გარდაიცვალა იმას არ შესანიშნავი ესია აბელ კაენზე რომ აბელს ყოველდღიურად კლავს კაენი და მომავალი აბელის არის ამბობს და ჩვენ ვიცით რომ რა საშინელება მოაქვს ამ შემოღობებს და ამას ყველაფერს ეს შემია ეს ის არის მაგრამ შეწირულია აბელი თუმცა მსხვერპლი მისი იყო სისხლიანი მაგრამ ის სისხლი დაიღვარა ხო ეს ასე აი ასეთი ის არის ახლა წავიდეთ ბიბლიას თავი დავანებოთ ну это евреული სოფხედელობა გას ასე დრო დროშია ყველაფერი დროში მიმდინარეობს მაგრამ ქრისტიანობაშიც აი ეს რასაც მამარდაშვილი ამბობს რომ მიუღწეველი უნდა გიყვარდეს არა მიღწეული არამედ ამბობს მიუღწეველი უნდა გიყვარდეს და გზა უნდა გიყვარდეს მიღწევისკენ აი გრიგოლ ნოსელი ამბობს ხო ქრისტიანი мама დიდი ის ამბობს რომ აქაც და იქაც ადამიანი არის მგზავრი რომელიც ვერასოდეს ვერ მივა მიზნამდე მიტომ სულ უნდა ჰორიზონტებია იმიტომ რომ ის საითკენაც მიდის ღმერთისკენ ის უსასრულოა პრინციპულად არის შეუცნობელი და მიუღწეველი აი რა გამოდის აი მთელი თეოლოგია ამაზე აგებული ქრისტიანული ეს დეკარტეს არ უთქვას მაგრამ ეს სხვა კუზელი იყო ნიკოლაის კუზელი იყო მან თქვა რომ მიუწვდომელი
თავისი მიუწვდომლობით მიუწვდომება ვაი ესე მიუწვდომება ესე იგი საბუთება ის რომ ეს არის მიუწვდომელი მისი არსებითი ხარე ესე იგი არა რომ ეს ჩვენ გავიგეთ რა გავიგეთ რომ ვერ წვდებით გავიგეთ რომ ეს არის მიუწვდომელი ამაზე მეტი გაგება ჩვენ არ შეგვიძლია აი აი ასეა ხო ახლა კიდე ეს შეიძლება მე არ იყოს დაკავშირებული ამასთან. არის ერთი ავტორი ჰუგო რანერ. იყო კარლ რანერ, თეოლოგი და მისი ძმა იყო ეს ჰუგო რანერ. ჰუგო რანერს აქვს პატარა წიგნი დაწერილი. მოთამაშე ადამიანი. Der spielende Mensch. მოთამაშე ადამიანი და მე თავია მოთამაშე ღმერთი. რას ამბობს ეს თამაში რა რომ ღმერთმა სამყარო შექმნა თამაში ხომ ესეთი არამაიძულებელი რაღაც არის თამაში არის თამაშისთვის ხო ეხლა აი კაზინოში რომ მიდის რაღაც მოგება უნდა ეს უკვე დეგრადაცია ეს აი დოსტოევსკი რომ თამაშობდა იქ რაღაცა უნდა და ის სარჩო და იქ გადაეხადა ვალი ყველაფერი მაგრამ აზარტი ჰქონდა არა ძალიან ძლიერი აზარტი ჰქონდა აი წმინდა თამაში თამაშისთვის აზროვნება აზროვნებისთვის. აი ყველაფერი ეს არის. და ღმერთმა სამყარო შექმნა ასეთი თამაშით არც მიზანი არ ქონია, როგორც ჩვენ გვაქვს ხოლმე მიზანი რაღაცა შექმნა. აი ეს ქმნილება, რომელიც გრძელდება, აი ეს არის თამაში და ადამიანის ბაზავს მას. უხეშად, რა თქმა უნდა, ცოტა ბლაგვად ყველაფერი, მაგრამ აი ადამიანის მიდრეკილება თამაშისკენ და თამაშის ეს, ну, так вот, ეს გემო ადამიანს აქვს. ეს არის ღვთაებრივი რაღაცა. აი ასე და შეეძლო მამარდაშვილს ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ამ თავის აზროვნებაში გაეტარებია და უამრავი გამონათქმები აქვს პრუს და ამას ათამაშებს ამას მიზდევს ასოციაციურად მიზდევს ну რა თქმა უნდა ყველაფერს ვერ გაცხდებოდა და არც იყო მაგისთვის ისა ხო და ახლა კიდე მინდა გადავიდე საბოლოოდ ისევ დაუბრუნდები რა თქმა უნდა ამას რომ არის რომ თავარია ქნადობა და ამაოა შედეგი მე არ ვიტყვი რომ ამაოა შედეგი მაგრამ მნიშვნელოვანია ქნადობა და მნიშვნელოვანია პროცესი სწავლის ახლა გადავდივარ სწავლაზე მე რომ ახლა გავრცელებულია ლოზუნგი თანამედროვე ლიბერალური შედეგისკენ ორიენტირებული სწავლა ასეთი მანკიერება საერთოდ ძალიან ძნელია წარმოიდგინოთ დღეს ჩვენი სკოლის აი ესეთი მდგომარეობა რომ ადამიანი მოწაფეს სწავლოს იმისთვის რომ ჩააბაროს რაღაცა იქ და ისწავლის იმისთვის რომ რაღაცა ისწავლოს აი ესე სწავლა როგორც სწავლა დაიწყებულია ეს უნდა ამოირიცხოს საერთოდ ადამიანის ცნობიერებიდან რომ სწავლა უნდა იყოს სწავლისთვის ამის გემო უნდა ასწავლოს შენ მოწაფეს რომ გადაცემის მომენტი იყოს სწორედ რასაც მამარდაშვილი ამბობს რომ მასწავლებელმა როგორც მამარდაშვილი მე მინდა ჩაგითრიოს ჩემს აზროვნებაში ასე ჩაითრიოს ამ სწავლების პროცესში რომ ბავშვმა თვითონ აღმოაჩინოს ჭეშმარიტება და არა ისე რომ ამოუღოს რაღაცა მასწავლებელმა აი ეს არის ყველაფერი აი ბატონო ესა გაიზეპირე და ეს ისწავლე არა სწავლის გემო მისი სიტყვა რომ ეს ყველა პრობლემას გადაწყვეტს. თუ ამაზე აეწყობა მთელი სკოლა, ჩვენი სწავლება და დაანებებენ თავს იმას, რომ ის უჭირდება ეს, რომ აბარებს რეპეტიტორობა ეს ყველაფერი. ჩააბარებს, ბარდება იქა და ავიწყდება ყველაფერი. მაგრამ აი ეს სწავლის პროცესი, რომელიც მარადიულია და არ მთავრდება, არასოდეს მას არ დაავიწყდება. რომ ის იქნება ნამდვილი ფილოსოფოსი. აი ამას ლაპარაკობ მე. ეს პროცესი რო განვიხილოთ თვითონ როგორც შედეგა პროცესი. ხო. ანუ შედეგი მიგვაჩნია რომ თქვა აშენეს პირამიდა და მორჩა და ეს არის შედეგი. მაგრამ ის პროცესი ხო შეიძლება განვიხილოთ როგორც შედეგი, ასევე როგორც მაშინდელი, ასევე დღევანდელი. ანუ იქ მამარდაშვილსაც აქვს ნახსენები ქრისტე თუ არ დაიბადა ეხლა შენში, ის 8000 ჯერ დაბადებულიყო ბეთლემში, აზრი არა. ანუ ეს ყველაფერი ხდება, ანუ
როგორც პროცესთან ერთად შედეგია ეს თითქმის ერთად. კი, კი, აი სწორია, მაგვინდა და მეთქვა სწორედ, რა გამოხსენეთ, შეიძლება ჩემზე უკეთ გამოთქვითაგ, მე რა ვთქვამ, რომ შედეგი რა თქმა უნდა არის, მაგრამ შედეგი ამ პროცესის ყოველ წამიერ მომენტშია ეს შედეგი. აი მაგ მუსიკალურ ნაწარმოებს უსმენთ. რა შედეგია მუსიკალურ ნაწარმოებს? ბოლოს და ბოლოს იქ მეხუთე სიმფონია იქ მღერიან რაღაცა, ეს არის შედეგი. შედეგი არის ყოველ ტაქტში, ყოველ ასე მელოდიაში და ყოველ გადასვლაში. აი ბერსონიც ამას ამბობს. აი რა ართავდება ესე. შედეგი მოვისმენ? რა, რა შედეგია? კი, რომანი წავიკითხე, დამთავრდა ისა. ну ყველას უნდა და მეც მაინტერესებს ბოლოს რა ხდება, ყდება თუ არ ყდება ეს ადამიანი. მაგრამ ეს არ არის მთავარი. და განსაკუთრებით ეს აი მუსიკალურ სცენაში ჩანს. ან თუ გინდა ლექსის ნაში წარმოთქვაში რომ თვითონ შედეგი თვითონ ეს ლექსია, თვითონ თავისთავად. შეიძლება ვერ გამოთქვამ სწორედ, მაგრამ აი ეს ყოველ წამიერი შედეგია ყოველ პუნქტში. ამიტომ არის მოსმენა ლექსისას და იმისას ნაწარმოებს მოსმენა და ნაწარმოებს ხო ვერ წავიკითხავ მუსიკალურ ნაწარმოებს. იმიტომ რომ ეს გაქვავებულია ხო ნოტებს ხო ვკითხულობ, იკვდარია იქ. იმას გაცოცხლება უნდა. დროში. დროში უსილიეა ვრემენი. დროში უნდა ძალისხმევა აი ამ ნოტებს, ყველაფერს. და თავისთავად ეს არის ხო. ხო. აი ასეა. არ ვიცი, შეიძლება კიდე რაღაც ყოფილიყო, მაგრამ მე ნახოთ ბოლომდე არ გამომივა. მე შეიძლება ბევრი რამე დამოვიწყდა. ფილოსოფია აზროვნების პოლიცია, როგორია? აი რასაც გროდობა კიდე წეს. აი ბევრი პოლიცია გვაკლია ჩვენ, აზროვნების პოლიცია. არ არის ამის. უდისციპლინ, ხო, მე კიდე სხვა წერილში წეს. ჩემო არჩილ შენ კარგად იცი ქართველების უდისციპლინო აზროვნების ამბავი. ნაი ასე იმ საუკუნის დასაწყისში აი ასე მდგომარეობა იყო და დღეს ამ მდგომარეობაშია. როის ამბავი იყო უდისციპლინო? აქცევაში როდის გადავიდოდა ხო? ხო. აი გავიდა 100 წელი. აფერა გასულა. საინტერესო ხსნის პლუს ის რომანში ანუ ეს შეყვასენლუ ხო სენლუ ანუ არისო როგორც აკვარიუმშიო თევზიო. როდესაც თევზმო არის ისო რომ იმ აკვარიუმის იქით არის რაღაც სიცეო და როდესაც ხდება ამის აღქმა, ესე იგი ჩვენ უყურებთ ამ ყველაფერს და ვიცინი ვართ ამ თევზეო რო ანუ იმას ისგონია ისიც მაგრამ როდესაც იმ თევზისთვისო იმ ან გახსნაო აზროვნებაშიო იქნება როდესაც ეს ხელი ჩავავ ამ აკვარიუმშიო და ამოიყვანსო და გადაწესო ანუ აზროვნებაზე აქვს ის რომ ან გაჭედილები ვართ ჩვენ იმაში საზღვრები გვაქვს და იმის იქით გონია რომ არაფერი არ ინტერესო ის თქვათ რომ ამის იქით კიდე რაღაც იქნება ალბათ ან ფილოსოფია მე როგორც მგონია ფილოსოფოსმა არ უნდა თქვას ესეთი ტერმინები თქვა ყველა საერთ ან რო გამორიცხავს იმის იქით რაღაცა რო დგას კიდე აი ყველა ადამიანი ყველა ქვეყანა ყველა ან ისეთი რაღაც ესეთი კატეგორიული არ უნდა იყოს რა ამ არ უნდა იყოს არაფერში ესე მგონია ჩემი აზრით თომ, კი. და დატოვოს 1% მაინც, რომელიც შეიძლება გახდეს 100%. ნუ, შეიძლება ეს სწორია, რაც ახლა ამბობთ. მამარდაშვილი ზანხშირად ამბობს, აი ასეთ პოზიციას ფილოსოფოსობისას. რასაა ბერდიევი, ერთი ბერდიევზე თქვათ. ბერდიევი ამბობს: მეორო აპოდიქტური მოაზროვნეო, მეო არაფერს არ ვამტკიცებო. აზრი ჩემთან მოდისო, მე კი არ მივიდიო რა ასე ხე ჭეშმარიტება მოდის ჩემთანო. ესე იგი, როცა ასეთ პოზიციაში ხარ, არასდროს კატეგორიული არ იქნება, იმიტომ რომ მამარდაშვილი ამბობს, ეს არის მადლი, გესმის? მე კი არ მივაგერე, მე კი არ მივახსია, არამედ ეს მადლმა მომცა.
ჩათვალეთვალე ღმერთია, რომელიც იმანენტურად შენ თანადასრება შენთან არის და აი ესე მისი მოცემულია ეს ყველაფერი. შენი მიღწეული არ არის. აი მაგას მომობა. საჩუქარი ყოველთვის უფრო აბუსნამი არის ერთი ძველი წავიკითხე. საჩუქარი უფრო გასახარებელი ზუსტად ვერ ციტირებ, როდესაც ის დაუმსახურებელია. კი. კი, მადლი ეს არის სწორედ ხო. მაგრამ ხა იმ მადლის საშუალებით ხარ ჩართული ამ ნაკადში. აი წყალში მეორე თვერ შეხვალო რომ მე ერთხელაც ვერ შეხვალ წყალში. თუ წყალში არ ახარ თვითონ. სა პარადოქსულია, მაგრამ წყალში როგორ მოხვდები, მადლით მოხვდები. უცბად გაიღვიძებ და წყალში ხარ. ხარ აზორნებაში და მე უკვე მიდიხარ და მიდიხარ. აი პიციგორსკის აქვს. თუ შეწყვიტე. მე ხელახლა უნდა მოვიდეს მადლი და შენ რა აღარ მოვიდეს მე. ქარიზმა ერთხელ მოდის. არა. აი ესეთი რაღაც შეიძლება თქვა, რომ ანუ ფილოსოფოსიო, ანუ ჩვენო ვართო ადამიანებიო, რომელსაცო გვაწვისო, ანუ ნამარდაშვილზე ამბობს, პერაშკებსო, ბულკებსო, ბულკებს გვაძლევსო და შეიძლება ჩვენო მივიდეთო იმ აზრამდეო, რომ ჩვენ თვითონ გავხდეთ ეს ბულაჩნიკებიო, ჩვენ თვითონ გამოვაცხოთ ეს ბულკებიო, როგორც ნამარდაშვილი აცხობს და გვაწვის. ხო და ამას გეუბნება სწორედ. ამას როგორ დააგემოვნებს ადამიანი ამ ბულკს? იმ მნიშვნელობა რომ მოწვი შენ გეუბნება მე მეთოდს გვთავაზობ ასეთ მეთოდს რომ ძალისხმევა უნდა კონდეს რომ ამ ნაკაში იყო და არ გაირიყო ეს ის ეს არის ამიტომ მოეწონა ეს ფრაზა პრუსტის თორე ხა დაკარგული დროის ძიება და ესენი არის მე კარგად არ ვიცი მე არ ეს ერთი ორი რომანი მაქვს წაკითხული ბოლომდე არ ვიცი არ მომეჩვენა მე რაღაცა ისე მნიშვნელოვნად თუმცა ძალიან ფაქიზი მწერალია და რას ამბობს მამარდაშვილი რომ საკვირველია ვო ისა გერმანელებზე რო თქვა რომ გერმანელებისკენ არ ვარო მეო ფენომენოლოგიაშიო პრუსტმა უფრო მეტი მომცა ვიდრე ჰუსერლმაო თავისი ამ გაჭიანურებული რაღაცა ესეი ნუდნიე რაღაცა ამ ტერმინოლოგიითო და პრუსო კი აქ ტერმინოლოგიაო თო ფილოსოფოსობსო მაგრამ არ არის მისი ტერმინოლოგიაო ხო მაგრამ ესეთი აღწერია აღწერია აი მას ვარდიც ვახდი ვარც აღწერს აღწერს სი აღწერს ხო, ანუ თანაკავშირი, ანუ ეს თემა ჩემთვის არ არის კარგი მაგალითი, რატომ? იმიტომ რომ ეგ თავისთავად საკვებია, ხო და ეგ არის აკმადი, ანუ ინდივიდუალურია, ხოლო რასაც შეეხება ფილოსოფია, ფილოსოფია არ არის ინდივიდუალურია რა. ის არის საყოველთაო, უნივერსალური. რა არის ინდივიდუალური? ანუ ფილოსოფია, ანუ ის საყოველთაოა. ხო, ანუ რამდენად შეიძლება ანუ ეგ მაგალითი რელევანტობა იმდენად იყოს საკაცობრიო კი არა? მაგალითად, გონი შევდე კონტექსტში ამ პლატიგორსკი რო ხალხო პურს სწოვენო და მამარდაშვილი ბუქს თავაზობს. უფრო მაგალი რაღაც ეგეთი ფანტასტიკი არ არის. ეგ მოთხოვნა პურზე არის მასისო და ესო ბუქს თავაზობს. მამარდაშვილს რო ბევრი ზუგი გის ეძახოდა რუსეთში, რო მიამბობდა რომ ეს ასისულელეს ლაპარაკობს. ვერ ეს მომდათ ხალხს და მაგას ზუსტად რო სვადონის მოწოდებას აკეთებს და მასას რომელსაც პური უნდა მისთვის მამარდაშვილი გაუგება. ელემენტური რაღაც მე გადმოვაჩენე და შეიძლება უნდა აჰა აი მაგალითად წეგანსაუბრობთ ხო? მეცნიერებაზე და ფილოსოფიაზე, რომ მეცნიერების საგანი არ არის აღმოაჩინო ჭეშმარიტება. მაგრამ ჩემი დაკვირვებით ეგ უფრო მეტად თანამედროვე მონაპოვარი და რატო? იმიტომ რომ მაგალითად თუ გავიხსენებთ ანტიკურ ფილოსოფოსებს, მაგალითად თალესს, ხო? თალესი იყო როგორც ფილოსოფოსი, ასევე იყო მეცნიერიც, რომელიც ცდილობდა, რომ როგორც მეცნიერები და ასე ფილოსოფიის ნაზავით მისულიყო ჭეშმარიტება, ხო? ამიტომ ჩემი გადმოსახედა ყოველ შემთხვევაში ამ ფაქტის გათვალისწინებით ის რომ ფილოსოფიას ჭეშმარიტებაზე ორიენტირებოდა მაგალითად მეცნიერებას სიმართლეს გამორკვევაზე ჩემთვის ცოტა შეუსაბამოა. ხო, ანუ შეიძლება ახლა მე ასე თვალსაზრისი მაქვს. ფილოსოფია უნდა ჩავაყენოთ ხელოვნების რიგში. მეცნიერება ვითარდება გუშინდელი აღმოჩენილი რაღაცა დღეს სხვანაირად შეიძლება. აინშტაინის რაღაც იმაში რაღაც სივრცეში გაუქვდა. კი არ გაუქვდა, უბრალოდ რაღაცა მიემატა იმას, ხო? მე რა თქმა უნდა, ვიცი რომ გავითარდა ესე. ხო, ერთი წუთით აი ასეთი რაღაცა.
გუშინდელი ჭეშმარიტება მეცნიერებისა დღეს არ არის და ვითარდება, ხელოვნება არ ვითარდება. ანუ მეცნიერება ფილოსოფიის სპეციალობამდე არ დადის ხო? ანუ ცალკე სპეციალობა და პარალელებია. ამიტომ თუ ფილოსოფია განიზრახავს რაღაცას მიაღწიოს რაღაც შედეგს დაიკარგება როგორც ფილოსოფია, რადგანაც აქ თავი უნდა იყოს პროცესი, აზროვნების პროცესი, რომელიც რჩება მუდამ. პლატონის რამდენი ჭეშმარიტება და აღარ არის გასვა, ეხლა იდეების რაღაცა, არისტოტელემაც იქვე გააკრიტიკა ეს ყველაფერი. ან სახელმწიფოს შესახებ, თუმცა ძალიან ბევრი რაღაცაა საინტერესო. მაგრამ პროცესია აზროვნების, ესე დიალექტიკა, ეს შედარჩა. შედეგი არ დარჩა, ამაოა, აი ამას ლაპარაკობს. მამადაშვილი არ ეთანხმებოდა და ფილოსოფია არ არის მეცნიერება და არ არც უნდა არ უნდა ცდილობდეს. ნაუკა და ეგ საერთოდ არ არის რა სასულელი არის აუკა რა. მეცნიერებათან საერთოდ მეცნიერება არ არის. ამას ვერ ისწავლიო ამას. რა შეიძლება ადამიანს ასწავლოს? იქ თალესში რაც არის მოძველებული არის სწორედ მეცნიერული მხარე. დანარჩენი არ ვიცით. გამონათქვამი აქვს იმას ახლა თქვათ მის ფილოსოფია არ ვიცით. ყველაფერი იყო წყალი და მთელი სამყარო სავსეა მითი დემონებით. მეტი აფერი არ ვიცით. და იქ რაღაცა ცაში იყურებოდა, იქ რაღაც იწინასწარმეტყველა მიწის ზრდა თუ მის დაბნელება არ ვიცით. ხო, მის დაბნელება იწინასწარმეტყველა. აი თუ გამიგინოთ მეცნიერული კუთხით, ნუ ესე ვთქვა დიდი აფეთქების თეორიას, ხო? აი აზროვნებაში რო გადავიტანოთ, ნუ თავიდან იყო როგორც მე ვიცი მე კვანტურ ფიზიკაში მithumet es კარგად ვერ ვიკვი, მაგრამ რო უსმენ რაღაცებს აღვიქო მე გიადვალს აქ თუ ზუსტად ვიტყვი, ანუ დაახლოებით ამ ხელა იყო დედამიწა, ის ხელა მაცელაც არ იყო წერტილი, ხო, თუ კიდე პატარა და 10-23 10-23 23 ესე იგი რა არის აქედან ხო სორსამო შენ ყველანი ვარ თქვა მე ის თქვენც ეს სავარძელის წიგნებიც ან ერთი აი ამ ხელა რაღაცა პატარა მუშტის ნაწილი რომელიც თან თავიდან გადავახვიეთ ანუ მივალთ პატარა რაღაც წერტილამდე და ეს ყველაფერი გაიგე მივალთ დავაზუსტოთ მივალთ არარაობამდე იმიტომ რომ წერტილი არ არსებობს. ეს წერტილი რო სვამთ, ის არ არის წერტილი. ეს ის არის სივრცობრივი გამოხატულება იმ უცხოულო რაღაცის. აი ეს უცხოულოდან დაიბადა სამყარო. კრეაციო ექს ნიჰილო. არაფრიდან დაიბადა. არაფრიდან შექმნა. ამას ხარაშორის ბევრი ფიზიკოსი აქამდე მიდის, იმიტომ რომ ის წერტილი არარაობამდე მიდის. ის არარაობაც მაშინ არაფერი შეა ყველაფერი მაშინ პაშინა ხო აბა იქ თუ წავალთ დავოდ ბენზინში ნუ ესე აიქმნება რომ ანუ არაფერია ყველაფერი და ყველაფერია არაფერი ანუ პრესოკრატისტების ხო ეს იდეა ძალიან ისეთი იყო გავრცელებული რომ რაც არსებობს და რასაც ხედავთ ეს ყოველთვის იყო იმიტომ რომ შეუძლებელი არაფრისგან რაღაცის წარმოქმნა როგორც რაღაციდან არაფრის ხო მაგრამ არა პრესოკრატისტებში ხო იმიტომ რომ ანუ რაღაცას ხო ხედავ და ეს არის მუდმივი, მუდმივად იყო. იმიტომ რომ თუ არაფერი არ იყო, მაშინ ვერც ვერაფერი ვერ წარმოიქმნებოდა. არ ვიცით, საიდან იცით? ხო, ანუ თული საკითხია, უბრალოდ ამ შემთხვევაში მოსაზრებასაც აქვს არსებობის საშუალება. აი, ასეთი ისა კაბალის ერთ-ერთი მიმდინარეობა, კაბალის გვიანდელი მიმდინარეობა. ღმერთმა არარაობაში შექმნა რაღაც, ხო? ასე არ არის? ღმერთი სად არის ეს არარაობა? საიდან გაჩნდა? ღმერთი ყველგან არის. არარაობა როგორ გაჩნდა? აი აქამდე ვიდე. ეს ბიბლიის ეგზეგეტებს ეს არა აქვთ, რომ კი, გაჩნდა არარაობი არარადან, მაგრამ არარა საიდან გაჩნდა? თუ ღმერთია ყველაფერი, ყველაფერში. რას ამბობს ახლა ეს? რას ამბობს? აი ეს კაბალა რას ამბობს? კაბალა ამბობს, რომ ასე საინტერესო ის არის რომ ღმერთმა თავისი თავი შეზღუდა ერთ წერტილში მოაქცია რომ გაეთავისუფლებია ადგილი სამყაროს შექმნისთვის ესე გვია აი ესე როგორც აი სკამზეროზეა და წაიჩოჩები და რაღაცას დაუქთუნ ფადგილს აი ესე სამყაროს შექმნა იმ არარაობაში ხო აი
მოგეწონათ ეს თეორია? ისეთი თვალსაჩინოა ეს. და ღმერთი ვინ შექმნა? ხო. პასუხი არის, რომ ის ვინ არსებობდა? რა შვება? მერტი რომ უნდა მარშებ. არა, ისეთ რა ეს ძალიან ძნელია. ამის წარმოდგენა ძალიან ძნელია ყველაფერს. ერთი ამბობს. ლოიშა გრიგოლ ღვთისმეტყველი ნაზიანზელი ამბობს, რომ აი ზოგიერთ რაღაცაზე ამაზე რომ ვიფიქროთო, ჩვენ შკუაზე შევიშლებითო საერთოდ. ამიტომ ამაზე ფიქრი არა. ჩვენ ვერ წარმოვიდგენთ ვერც იმას, რომ მარადივლად არსებობდა ყველაფერი, რატომ? და ვერც იმას, რომ არაფერი არ იყო. თუ არაფერი არ იყო, მაშინ როგორ წარმოიშალა? მოგეთა ისეთი რაღაცა არის, რომ ხო, ასეთი გამოხატულება აქვს. და ვიცხოვროთ ვაჟკაცურად აქვს. აა, ასეთი გამოხატულება. უმრობა ხო არ გავიცნობ მაგაზე? ახლა ხან დიდი აღეთებამდე რა იყო და ადრე იყო კითხები, რა იყო შესაქმნელ დამკერვალ თავი და ნატალია ავგუსტინე ამბობდა რომ მანამდე იყო ჯოჯოხეთი იმათვის, ვინც ასეთ კითხებს სვამდა. ან თუ ადამიანი ცდილობს აი ამ საკითხში ჭეშმარიტამდე მივიდეს. Там ის ვერასდროს ვერ მივა ჭეშმარიტა. უბრალოდ შეგვიძლია ვიდეო. აა, ისეთი ზღარია რა. ხო, ეს ხო თეორიები. ლოგიკა, ხო თანმიმდევრობა, ეს თანმიმდევრობი ჩარჩში ჩავაყენებ ხულები და ეს მეტაფიზიკა, ხო? ანუ თანმიმდევრობაში მე ჩავაყენებ ფიზიკა, მაგრამ მეტაფიზიკა ამას არ ექვემდებარება. ლოგიკა არ არის ერთადერთი აზროვნების საშუალება, არის რაღაც მარტო ლოგიკა ხო არა, ლოგიკა ჩვენი შექმნილი. რადგან რაღაცები დავაშენე. და ლოგიკა ლოგიკურად ხდება სამყაროში ყველაფერი. ანუ ლოგიკა ჩვენი ლოგიკა არ არის. ხო, ანუ ხო რაღაც ლოგიკა შეიძლება იყოს, მაგრამ ის ლოგიკაც რაღაცა ლოგიკამ შექმნა მაშინ და ყველა ჩვენი ლოგიკა მოითხოვს, რომ 2 + 4 2 იყოს 4. მაგრამ არის სივრცე, სადღაც ესე არ არის. აი ეს არა ევკლიდური გეომეტრიები წარმოიშვა. რიმანი ჩემბად ლობაჩევსკი მე ხო არა ვარ გარკვეული მაგაში, მაგრამ იქ არის ახლა სკოლაში გვასწავლიდნენ რომ პარალელური ხაზები ერთმანეთს არ გადაკვეთენ, მაგრამ რიმანი გეუბნება რომ კვეთენ სადღაც უსასრულობაში, ანუ ღმერთში ერთია ყველაფერი. ხო, ლობაჩევსკი შორდები ანუ სასწავლო? ხო, აი ყველაფერი შეიძლება, ანუ მაშინ როგორც შორდებიან ისევე შეიძლება გადაეკვეთონ კიდეც, ანუ ერთი და იგივე გამოვა. ანუ ეს თუ არის სხვადასხვა გეომეტრია, ერთი არის ეს გამოგურწული სივრცის გეომეტრია, მეორე აი წფეს გარედან შეფედავთ, ბოდიში წრეს გარედან შეფედავთ შიგნიდან, იმით ამ რიმანის ან გეომეტრიის ან ლობაჩევსკის გეომეტრიის ოფეშმანგანიც და ეკვიდა სივრცის გეომეტრია. აი ესე კუზელი რო ახსენე, მას აქვს ძალიან ძნელია მივადევნო მე, ხო მე ვერ წვდები ამას. აი წრე ხო არის წრე უსასრულობაში, ეს წრე სწორი ხაზია. აი რა შეიძლება რო დაუკვირდე. და არ არის როგორც მარტო ერთი უსასრულობა, არის მე მგონი ხუთი უსასრულობა. უფნაირი უსასრულობა, რომელიც ჩვენ დავადგინეთ ჩვენი რაღაც კონებით. ანუ როგორც ვთქვათ 1 2 3 4 და ესე გავუკვირდით, არის ვთქვათ 1 1 1 2 და ასე შემდეგ. ხო. სართულია. თქვენ ძაასაით ასეთ განმარტავთ პიროვნებას. ბატონო? თქვენ ძაასაით ასეთ განმარტავთ პიროვნებას. სად განმარტო? ზოგადად წავიკითხე თქვენი ამონარიდი, რომ პიროვნება ეს არის, უნდა პასუხისგებელია თავის ქმედებაზე. ანუ გადაწყვეტილებას უნდა იღებდეს და მე პასუხს უნდა აგებდეს ამაზე. კიდე რაღაცეებს. დიახ, შეგიძლიათ ეს უფრო გავრცელდება თქვენთან ახალ ლაივში მოვისმინო. ჰმ. ძალიან საინტერესო განმარტა. და ორი სიტყვა, რომელსაც ერთმანეთში ურევენ, რომელთაც არის ინდივიდი, არის პიროვნება. ინდივიდი არის გვაროვნული ცნება, ხო? მე ვარ ინდივიდი, რომელიც ვეკუთვნი კაცობრიობას. ჩემი სანა ინდივიდები უამრავია და მათ შორის განსხვავებაც არ არის. არავინ არ ეძებს განსხვავ ინდივიდებს შორის. ეს არის ინდივიდუს ნიშნავს განუყოფელს. მე ვარ განუყოფელი. აღარ ვიყოფი მე სამყარო, კაცობრიობა იყოფა ინდივიდებად, მე არ ვიყოფი. მაგრამ პიროვნება სულ სხვა რაღაცა არის.
პიროვნება არის უნიკალური ამ ინდივიდის, ეს ინდივიდი ატარებს პიროვნებას. Уникалური ყოველი პიროვნება არის შექმნილი ღვთისმიერ დამოუკიდებლად. ეს იმის და არ მეორდება არასოდეს. ეს შეიძლება ეს ვემპირულად ვერ დამტკიცეს, მაგრამ მაინც რომ იფიქრებ, ვერ წარმოიდგენ იმას, რომ ჩემისთან ადამიანი ზუსტად მე სადმე კიდე ვიყოს, ან ვიეტნამში ან სადღაც ან ალექსანდრე მაკედონელის დროს. დავოდებ. ამიტომ ეს უნიკალობა თუ პიროვნებას აქვს, რა თქმა უნდა, ეს პიროვნებისთვის ნიშნავს იმას, რომ სხვა პიროვნებას პატივისცემს. ასე იგი, ინდივიდები და განცალკევებული ერთმანეთისგან. რატო უნდა ეს ადამიანის პატივი? მე მის მეს, იმიტომ რომ ისეთი მეს მატარებელია, როგორც შენ ახარ. ესმის და ამიტომ აი ესე, ხო და ეხლა რაც შეეხება ამ ატრიბუტებს, ხო? გადაწყვეტილების ისა. ეს არის ღვთის ხატის ატრიბუტებია, ღვთის ხატი რა არის, ღვთის ხატი. მართლა რა ღვთის ხატი? ღმერთის ხატი საერთოდ არის? არ, რა? რომ ადამიანს აქვს ინდივიდუალური გადაწყვეტილების, ასე ვთქვათ, ისა შემოქმედების უნარია, არა? აი ესა. აი ესა. არცეთ არსებას არ აქვს ეს ატრიბუტები. თქვენ როგორ ფიქრობთ? როგორ შეიძლება უკეთეს რაღაცა შექმნას, მაგალითად თანხმა? აი პიროვნებას თქვენ რასაც გულისხმობთ, ადამიანი თვითონ თავის ძალის ხმების შედეგად თვითონ ქმნის, თუ ესეც სადღაც რაღაციდან მოძებულია თავის დროზე? აი როგორ ამბობს ეს მამარდაშვილი, ესა მადლია. ღვთის ხამა მადლია, ხო მადლი მოგეცა. მოგეცა, ხო და ეს მადლი უნდა შეინახო, რა თქმა უნდა და თუ გათხარე და ის არა, ну ამაზე ძალიან ბევრი რამ მიაგებული, ხო? აი, რისთვის თავისი ეს მადლი გაყიდა, რისთვის? იგი რაღაცა ი ვაშლი ეჭამა, ხო? ну ისე ვამბობ და. აა, ბიოლოგიური, ну ეს თქვა, აი, მოთხოვნილებისთვის გაყიდა ეს. არა? აი, თქვენ როგორ ჩამოშორდა ღმერთს, რომელშიც არის მისი პიროვნების საწყისი? ჩვენ ჩამოშორდა. ყველაფერი არის მოცემული და ჩვენ მიერ ხდება ეს აღმოჩენა შემდეგ. ხო. თუ ჩვენ ვდილობთ ჩვენი პიროვნებიდან გამომდინარე რაღაცები ვთქვათ, დავიჭიროთ და აღმოვაჩინოთ. კაცობრიობის ისტორია მოწმობს იმას, რომ პიროვნება იღვიძებს. მცენარეს, ну, ყველაფერს აქვს აზროვნება, ხო? მომედეს ცოცხალი რაღაცა არის მცენარე, ხო? აი იმ სცენარისტვის თქვა, მივიდა თხა და შეჭამა ეს სცენარი. ანუ ამ სცენარისტვის ეს თხა ხო შეუცნობელი რაღაცა არის. ხო. თქვა, ავიღოთ ის და შეუცნობელია სცენარი. ავიღოთ, არა, იქიდან უფრო არის შესაძლებელი. ავიღოთ ეს თხა, რომელსაც ნუ თხა არა, ძაღლი ავიღოთ მაგალითად, რომელსაც ულის პატრონი ადამიანი. აჰა. ამ ძაღლისთვის ადამიანი რა იქნება? ნუ აჭმევს, ასმევს, ასეირნებს, ვერ შეიძლება, მაგრამ პირიქით, ანუ ადამიანი არის ძაღლის მომსახურეობაში, ხო? ანუ და ადამიანისთვის ესე ვთქვათ, ვიში რაზუმ ღმერთია თუ რა არის, ანუ როგორ შეიძლება შეიცნოს ის? ანუ შეცნობილი ვერ იქნება, ანუ იერარქიულად ესე თუ მიუყვებით, ანუ ადამიანი ვერასდროს ვერ შეიცნობს ღმერთს. შეიძლება რაღაცებს დაარქვას სახელი, მაგრამ რომ თქვას, რომ ეს არის და მართლა ეს იყოს, არ ამგონი, იმიტომ რომ თვითონ ღმერთი თუ არსებობს, არ დაუშვებდა იმას, რომ ყოფილიყო შეცნობილი, ალბათ. რას არ დაუშვებდა? არ დაუშვებდა იმას, რომ ყოფილიყო შეცნობილი. ღმერთი თვითონ. არა, ხო წეღამ თქვი, რომ შეუცნობელია პრინციპულად. პრინციპულად შეუცნობელია. აი მაგ შეუცნობელს შეიძლება იმ ხელა ძალა კონდეს. ხო. რო იყოს შეცნობილი. აი კატეგორიისკენ თუ გადავალს, ან იმ ხელა ძალა კონდეს. შეიძლება წამიერად რაღაცა მოხდეს შეცნობა, მაგრამ ამ წამში ვეღარ დარჩები. იმიტომ რომ პროცესია ეს. ამიტომ ამბობს მამარდაშვილი და მეც ასე ფიქრობ, თუ რამე აზრი აქვს ჩემ ფიქს, რომ აზროვნება და ფილოსოფია არის პროცესი და არა შედეგი. ნუ შედეგი არ არის. შედეგი შემეცნებით, საბოლოო შედეგი არ არის. სად არის? ხო, ანუ წერან ხო ახსენეთ თქვენ. სად არის? წმინდა გონების კედი. მეცნიერება კი არის. კანტმა შეისწავლა ეს აპარატი და თქვა, აი ეს არის და დღემდე ეს არის.
ეს აპრიორული ისინი, ეს ტრანსცენდენტული ისა, ეს დროისა და სივცის ეს კატეგორიები, რაღა ვინ დაარღვია ესა? ეს არის ჩვენს ყველაფერს დროსა და სივცეში აღვიქვა. ანუ კანცხო დასაწყისში ქონდა იმის ამბიცია, რომ მეტაფიზიკის შემეცნება შესაძლებელია, მაგრამ დაწერა წმინდა გონების კრიტიკა და თქვა, რომ შეუძლებელია. უბრალოდ შეუძლებელია. არა, აი იმან რომდემივიდა კიდე მეტაფიზიკას კი იმას. ეს გონება ამ სფეროშია და იქით ხო. იქით არა. ხო, ანუ შეუძლებელია. აი, ის კი არ თქვა, რომ ის არ არსებობს. არა, ეგ არ უნდა. ის გარდა არსებობს ის, მაგრამ ამ გონებით, აი ამ კატეგორიები, დროისა და სივცის კატეგორიებს ვერ მიხვალ. ხო, ანუ აგნოსტიკური ხედვა ჩამოაყალიბეს. მეტად რომ ის დროშიც არ არის და სივცეშიც არ არის, რა არსებობა აქვს წარმოუდგენელია. და აი სივცეში არსებობს. ანუ თვითონ ადამიანმა რომ შეისწავლოს ადამიანი, უნდა გამოვიდეს ადამიანური ველიდან, იმიტომ რომ თავისი ადამიანობით არ შეუძლია რომ შეისწავლოს ადამიანის ანთროპოლოგიური სუბიექტურობა დავარქავდი რა, ხედა რა ადამიანობა. რა მერტი და იგივე თიმა. ეს იმდენად ეს სპანულა შეისწავლა. ეს იმდენად, რამდენადაც ადამიანობის ფესვი არის მაინც ღმერთში. ამიტომ უნდა გახვიდე ამ სივციდან და დროიდან და იქ ნახო, როგორი ხარ შენ იქ. იქიდან მოდიხარ შენ. მართალი? სწორი არა, სომბო? იქიდან მოდიხარ. იქიდან მოდიხარ და ამიტომ შენი თავი დროისა და სივცის გარეშე. როგორი ხარ? ეხლა შენ პირიული ეს არის შენი. ანუ თქვათ მარსზე დრო არ არის, ხო? თუ არის, როცა ადამიანი ჩავა, ალბათ მაშინ იმისთვის იქნება დრო და ლიანი მარსისთვის მაშინ დაიწყება დრო, თუ იმ ადამიანისთვის რა დრო იქნება? დრო, დრო, დრო. მარსზე ჩავიდა ადამიანი, თქვათ. დრო. ანუ არის მარსზე თუ არა? კი, კი, არის. როცა ადამიანი თუ არ არის მისთვის იქნება ასე. არა, არავითი არ იქნება გასა. აი, ეგ ისა, ხო, ანუ მე თუ ვერ ხედავ, აი, ეს არსებობს მაგაზია, მო, ანუ მე თუ ვერ შევიდო. აა, კი, არა, ეგ მესმის, მაგრამ ეს თვითონ ის იმას არ გამორიცხავს, რომ ის არსებობს იქ. ნუ ამ შემთხვევაში მარზე რო დრო არსებობს, მისნიერება დამტკიცებულია. რო გასხოვებულია დედამისაზე არსებობს. ვინც დაამტკიცა, ეგ იმისთვის არსებობს. ესე, ისეთ კითხვებს მისვამ და თქვენ ისე მსჯელობთ, რომ აბას ვერ. აი მე მაქვს რაღაც ერთი კითხვა. არა, სხვა შეიძლება ისტორია მამარდაშვილის პრობლემაც ეს არის. არაფერი მიღწეული არ არის და ამიტომ უნდა ითამაშო. თუ ის ამ პროცესში ვიყავ. აზროვნება არის თამაში. უანგაროდ არავინ არ გაიძულებს შენ მაგას გარედან. ასე არ არის? ან პატონის ხო ამბობს ამას, რომ ფილოსოფიური საუბარში ვიღებ უდიდეს სიამოვნებას. აი ეს როგორც ღმერთმა ეშა სამყარო, თამაში აზარტით შექმნა, აზარტით, აზარტი ეს სრულიად არაიძულებითი რამ არის. ხო, აზარტი უნდა გქონდეს. ადამიანს თუ აზარტი არ აქვს, ადამიანი არ არის. აი რაღაცა უანგარო რაღაცას რო აკეთებდეს. ესმის? აა ეს არის ადამიანი. არა მხოლოდ იმისთვის, რომ რაღაცა საკვები მოიპოვოს იქ, რაღაცა ისა. აი, ეს ისა, რომ სიზიფემა ბედნიერია. ხო, კარგოთulis ესე. რო, თავთავთ რომ ბედნიერია. ნუ სხვაია პრინციპი ხოლმე ეგარი, რომ უტილაში მოახეთ ბედნიერებს. ღმერთი რო საჭირო ჩართული და რო ჩაეთვალა საჭირო, ბოლომდე შეგვაცნობდა. ნუ ერთადერთი ეს არის ეს. პრუსტის ის ძალიან კარგი ის არის. სიცოცხლე არის, ძალისხმევა დროში. ფანტასტიკური პოეზია. რომ არ მოხვიდი აქიდან და იყო დინებაში. აი მე მაგალითად ამას მისტერიას ეძახი სხვა შორის. აი როგორ შენ ვერ დაიწყებ ტრადიციას, ტრადიციაში უნდა იყო, აზროვნებაში უნდა იყო. საიდან რომ გარედან ვერ მიშემოგაგდებს. აი ხა მისტერიები ხომ ის საბერძნეთში რო ხდებოდა იქ ელესინის ისა, გარედან მაყურებელი იყო, ის ვერ შედიოდა იქ. ვინც იყო, ის იყო იმ ტრადიციაში და ან აზროვნებაში და ის იყო იქ. ეს ის ვინ შეიყვანა? ვინ შეიყვანა? აი მადლმა ვარ, მადლია. აი მან შეიყვანა იქ. გამდობილია, იმიტომ რომ გარედან უყურებს ესა და არაფერი. ეს არის მაშინ ლეჩხუმში. ისტორიიდან ცნობილია, რომ მაქსიმე აღსარებელი მან ლეჩხუმში დაატყვევეს. იცი? მაქსიმე ავსარებელი უდიდეს თეოლოგი. ხო, ეს იცი. ლეჩხუმში, ლაზიკაში და იქა და იქ იყო. ხო, მე ხალხი მე რა ენა ამოართვეს.
ხელი მოკვეთეს, რომ ეწერა და არ ელაპარაკა. Და მე რაღაცა მიიბაო და წერდაო და ეს არაფერი. თქმულებები დატოვა მან. Რომ იყო მაქსიმე თურმე, ცაცხვის ფუღუროში ცხოვრობდა. უსამართლობას ებრძოდა, მაგალითად ხარების შევდენის სხვისი მაში. ყანაში, მაქსიმე გამოდენიდა, ის ისევ შედენიდა. ხო და ასე და მერე ამ დამნაშავეს ქარიშვილია, გვარა ჭაბუკიანი, მეორე საგვარი ჭაბუკიანი. კალოა გაფიცხებული და ყველა ლეწავს ამამზე და ამის კალოს თავზე, ამ ქარიშვილის თავზე რუბელია და ვერ ლეწავს. აიღო და ესროლა რუბელს თოფი. ჩამოვარდა მაქსიმე მკვდარი. გამიგდგენია? Ну, да, ახლა უნდა დამარხოს ჩუმად. აქ ძალიან მნიშვნელოვანი ის არის ეს, ანდრეზი. უნდა დამარხოს ჩუმად. სადაც დამარხა, მეორე დღეს მივიდა შეამოწმა. ხო ისე კვლელი მიდის ხოლმე. ზედაპირზე არ იმარხება. ასე რამდენიმე ადგილას არ დაიმარხა, არ დაიმარხა. მე სიზმარში მოევლინა, რომ აიღეო ხარებიო, თუ ძროხებიო, რომელსაც ხმოები ყავსო, მურემშიო, დაასვენე მაგ და საასწავლენო, გაშერდებიანო, მოკვდებიანო, იქ დამარხეო, დამარხეს. აი ასე ეს გაი სოფელში ცნობილი გახდა, მე ყოველ წელიწადს აი ესეთი პროცესია იმართებოდა, როგორც მისტერიისოს. აი ამ ადგილს გაივიდნენ, სადაც პერიოდულად მარხავდა ეს კაცი და ბოლოს მურის ციხეთან მივიდა ეს ცხოველები, მურის ციხესთან, მურში. და დღესაც არის მაქსიმეს საფლავი, ეკლესია პატარა. იქა და აი ეს პროცესია რომ არის და მე იქ არის ერთი კაცი ყובה. Ну ეს პროცესია შეწყდა ტრადიცია მე-19 საუკუნის პირველ მე-20 საუკუნის დასაწყისში უკვე აღარ იყო და ის ყובה ამას მახსოვსო მე ბაბუაჩემს რა თქმა. ხო გარდა ხო უყურებს ხალხი დგას ასე და ეს პროცესია მიდის. აბა ერთი რაღაცა უצმაწურად გაეღიბათ ან რაღაცა ამა და გატყეპავდნენო მაგრავო. იმიტომ რომ ეს სხვა სამყაროში იყო. აი ეს არის მამამადლის ხალხი რომ მიდის პროცესია, მისტერია ეგ არის. იმ საიდუმლოს აზიარებული და ეს არ არის. ამიტომ იჭყანება აქ რაღაცა ქვეფსიცრის. მაგრა გატყეპავდნენო. აი ესეთი იდეა რომ აი ვავიღოთ რომ სამყაროს არავითარი განზრახვა არ აქვს ჩვენს მიმართ, რომელიღაც ფილოსოფოსის თქმამი არის აღარ მახსოვს ზუსტად. ანუ დროც წამიც ყველაფერი ჩვენ გამოვიგონეთ და ჩვენ ანუ ჩვეულებრივად ღამდება და თენდება, ხო? ამას ჩვენ დავარქვით დრო, ამას ჩვენ კალენდარი. ასეთი აქსიომაა მიღებული რომ სამყარო შეიქმნა დროსთან ერთად. დროში კი არა, დროსთან ერთად. ახლა რო კითხვა დასვა ერთმა, კი მე მანამდე რასაკეთებდა ღმერთი სანამ შექმნიდაო? მანამდე ეს სიტყვა, ესეთი ისა, ეს დროის კატეგორიაა და აზრი არა აქვს მანამდე რა. მანამდე უდროობა იყო და დაერწო. როდის რა ეს არ არის? ან სად? სანამ დრო შეიქმნებოდა ეს სიტყვა. ნუ ქართულად არ შეიქმნა, რაღაც ენაზე ხო შეიქმნა თვითონ დრო. რამაც აღნიშნა დრო. სანამ ის დრო შეიქმნებოდა, ვინმესთვის იყო დრო? არისო, არა. და რაღაც ხო, ანუ მაშინ ეხლაც არაფერია, უბრალოდ სიტყვამ გამოსახა მოვლენა. აი კანტის თავში ვერ შედის, უბრალოდ კანტის წინაგანე ვერ შედის ეს უდროობა და არა უსიმწობა ვერ შედის. ვერც ჩემ თავში. კანტის გონება მოწყობილი აი ამის აღსაქმელად. მე თქვენ ხედავთ იცლებით სახეზე, ის გავიდა, ის შემოვიდა. აი ეს არის. ხო და იქ სადაც დრო არ არის და სივრცე არ არის, კანტის თავი არ არის. ხო, ვიდრე ყველაზე და კანც უკვირდა ისო, აი რასნა რატო არის ის თავზე მოჭედილი, ცა ვარშავი მოჭედილი და მაშინ მორალური კანონები ხო? ხო. აჰა. ეს კარგია. და აი საყარო დასასრულს რო საუბრობთ, ხო? ანუ მე ვფიქრობ დასასრულს თუ ჩა მივიღებ ხელობაში იმას რო საყარო აქვს დასაწყისი, მაშინ რასაც დასაწყისი აქვს, იმას უნდა გქონდეს თავისთავად დასასრული, იმიტომ რომ მაგალითად ესე მოსაზრებაც ხო არსებობს, რომ მე მაგალითად ძალიან მომწონს, რომ ადამიანი თავში ასასრულს სამყაროს, ანუ ადამიანის პატარა სამყარო, პატარა სამყარო და თუ სურს მას შესაძლოა სამყარო პირველ რიგში და შესაძლოა საკუთარი თავი.
აქედა გამომდინარე, თუ მე ვარ პატარა სამყაროს ჩემში ცოცხლობს ის, მე მაქვს დასაწყისის და მაქვს დასასრული. აი ამ ლოგიკურ ჯაჭვით თუ მოვაქცევთ ახლა სამყაროს აქმას, მაშინ მას დასაწყისიც აქვს და უნდა ქონდეს დასასრულის. როცა ამოვე დასასრულზე ან აგუსტინი ან სხვა ვინმე იმ ამ მიწიერი ყოფის დასასრულზეა ლაპარაკი. აი ამ განზომილების სივრცის დროის კანტის აი ამისი დასასრულია. ხოდა იქ რა არის ამის გარეშე? იქ აგრძელდება, აი გრიგოლ ნოსელი ამბობს, რომ ადამიანი მგზავრი აქაც და იქაც და ჰორიზონტებია. ვერასოდეს ვერ მიწყდება და მიდის და მიდის. აი ხო, ამის წარმოდგენა ძნელია ძალიან. ეს არ არის, ეს არ არის მოსაწყენი, აი რა მოსაწყენია კაცო, აა. მოვლენა როგორც ჭამა, როგორც რაღაცა. იმიტომ რომ ისევე სიკვდილი მოკვდები გაიხსნები და ერთ-ერთი მოვლენა არის, რომელიც უბრალოდ იმის, ანუ ამის მერე ვერ აღწევს ვიღაცა რა მოხდა. აი მაგიტო არის ეს გაურკვეველი, თორე ერთ-ერთი მოვლენა არის, როდესაც ნუ ჩვენ ვთქვათ განხორციელდებით, ნუ აღარ ვიქნებით დაუპები ჩვენზე და რაც ხეა მოვიღაც შეჭამს, იმაში განხორციელდები ფიზიკურად, დაუხორციელდები მე მაგალითად ფიზიკურად, მაგრამ ის იდეები ვთქვათ, ის გონება, რაც მე თავში მაქვს და რაცაც ხელით ვერ შეეხები, აი შეიძლება რომ სადმე დაიკარგოს თუ 60 და არაფერი არ იკარგოს. არა, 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 ამას არავინ არ ამბობს რომ რაღაც დაიკარგება. თან მithumetes სამყაროში არაფერი არ იკარგება. ამას არ ამბობს რომ დაიკარგება. ეს რო გამოვიცხოთ, ქრისტიანული კი არა და რელიგიური კონტექსტი. მაგ კი არა. მაგ კი არა, მაგალითად ბერდევი ამბობს რომ იქ ეხლა შეხო პიროვნება ხარ, მაგრამ შენი პიროვნება შედგება იდენტობებისაგან. მე არა ამ ოჯახის ვარ, მე ერთი პიროვნება ამ ოჯახს ეკუთვნის, ეს ოჯახი ამ საგვარეულოს ეკუთვნის. ისევ ამბობ მე ბიბლიაში, ანუ შეძლო აღმოსავლეთში ეს საგვარეულო კიდევ რაღაც ფართოს, მე ის ეკუთვნის ტომს, მე ისა მიდის მაღლა. აი ასევე ადამიანი, რომელიც განსაზრული ამ იდენტობებით, ყველა ამ იდენტობას ინარჩუნებს, თორსა მიდის იქ. ასე გებია. ესე იგი, შენ რო ქართველი ხარ, ცოტა ის გახდა ახლა იქ, რომ როგორ ამბობენ, ზეციური საქართველოს რაღაცა. ხო, ნუ აი ახლა ეს სიმსობრივად რა იქაც იქნება მამაძავლობა და ის ქართული. მაგრამ შენ არ მოგცილდება ეს იდენტობა. იმიტომ რომ ამ შენს იდენტობას, ქართველი ხარ, რუსი ხარ, თუ ისა ხარ, რაღაცა საზრიცი აქვს. არაწარმავალი საზრიცი. აქრა საზრიცი აქვს. აქ არაფერი საზრიცი არა აქვს. რა საზრიცია? მე რო ქართველი ვარ, რა მე ვის გავაკვირვებ? იქ საინტერესოა გებახსოვრება თუ არა შენი იდენტობები. იქაც უნდა აღმოაჩინო თავიდან თუ და ეს სამყაროც ის ხო არ არის რომ საინაღაა? არა, იქ უკვე გაიხსნება საზრიცები, გაიხსნება ყველაფრის. რატო ეკუთვნი შენ ამ ოჯახს, რატო ეკუთვნოდი დედას, ეკუთვნოდი ამას, იმას? იმ ადიხარ. მაღლა ადიხარ. შეიძლება განმეორებით ის იყოს ყველაფერი პარალელურად. შეიძლება და ნამდვილად ოფიოს ეკუთვნოდეს და არც ერთ ერთს. არა, ისე ჩვენ დავაწესეთ საზღვრები და საქართველოს ქართულ ქართულ არც უნდა ვარქვი და ენა საიდან წარმოიშვა, ხო, სადაც რა მოვლენა ხდებოდა? აი ეს ენის საკითხის რა არის ახლა? ენა ჩვენ ახლა გვჭირდება პრაქტიკულად ურთიერთობის ენა, გამოხატულება, რაღაც ეს ყველაფერი თავისი ასპექტები აქვს, მაგრამ თავისთავად აი ეს ენის წარმოშობა ეს აი ესა გაურკვეველია, ეს ადამიანს აქვს ენა და მე ამიც, მაგრამ ეს მე ჩემი შექმნილი ხომ არ არის? სიტყვები მე ხوار შემიქმნია, გრამატიკა მე შექმნილი? აი საიდან წარმოიშვა ეს გრამატიკა? აი მითხარი? ხო და ის ვიცი არ ადამიანს. აბა ეს არის იგივე მადლია, იგივე მადლია ეს. მადლი, აი რასაც ამბობს მამარდაშვილი, აი მოგეცა შენს და მოუარე ამას. აღმოაჩინე დაბადე შენ. ნუ წყალს ნუ გაატან. გაკრიჭე. ენას მოუარე. ნუ დაანაგვიანებ. ხო და აი მამარდაშვილი ამას ებრძვის და ცნობიერების დანაგვიანებას. აი ამ არაჭეშმარიტის სულელეებით. ჰო. ჰა. არა, არა. მე მისმაგვირეთ რომ წმინდა გონებს ეგეთი წმინდა გონება უნდა იყოს. აი პრაქტიკული გონებაც ხო იყო. პრაქტიკული.
ხო მამათაშვილი რაღაცა სამოსან პრაქტიკული მე არასწორად გაიგესო ესო პრაქტიკულიო ეს არ ვიცი მე ვერ გავიგე ვერ პრაქტიკულია მამა ხო თვითონ გაგებაზე ამბობს ან გაგებაო არ შეიძლება მოხდეს გაგებითო ანუ როდესაც შენ ეს გაიგე არ შეიძლება ჩაითვალოს გაგებულად იმიტომ რომ რაღაც მამა შენ როიცოდე რა იგი ხო ან შენ ანუ არ შეიძლება ჩაითვალოს გაგება რომ შენ როიცოდე შენ როიცი რომ გაიგე ну и что-то ещё есть парадоксებში აი მაგრამ მამარდაშვილის იმაში ხედავ ანუ პარადოქსებში რაღაც სიბრძნეს ხო ან ბოლომი კარგად არის ან მამარდაშვილი უბრალოდ მამარდაშვილი აღმოაჩინა რაღაც თავისი რაღაციდან არ ვიცი რაღაც მექანიზმი აქვს რომელიც ვთქვათ მე დამანახა სადაც ან პარადოქსებში აი როგორ შეიძლება ანუ უცნაური უცებ და ანუ უცებ ფიქრობ რომ ეს უცნაური ძალიან ჭეშმარიტება ანუ ერთმანეთს რო ეწინააღმდეგება მაგრამ ამ წინააღმდეგობაში რო არის ჭეშმარიტება. ხო, ანუ პარადოქსებში თქვა, ერთ-ერთი ხერხია, ესე რომ ვთქვათ, რაღაც ჭეშმარიტების დასადგენად, ანუ მამარდაშვილისებრად რომ ვთქვათ, ანუ ეს პარადოქსები თვითონ რასაც იყენებს. ძალიან ბევრი. ხო, ანუ ამ დროს მე ფიქრობ, ანუ კარტეს ბოლომდე არ გიხსნის, ყველაფერს არ გეუბნება და გიბიძგებს ძალისხმებისაკენ. აი, არ შეიძლება რაღაცა მინდოდეს, იმიტომ რომ მე მინდა. ანუ ხო რაღაცნაირი უცებ წარმოვიდგენ, რა სისულელია, მაგრამ რას გთავაზობ, იცი მამარდაშვილი. ეხლა რომ არის ლაპარაკი აქ დახმარებებზე ამაზე იმაზე. თევზი კი არ უნდა მომცე. თევზის დაჭერის მადლი უნდა მომცე და აი ამაზე აგებული. რას გეუბნება მამარდაშვილი? მე შენ ჭეშმარიტებას კი არ გაძლევ, მაგრამ ჭეშმარიტების მოპოვების საშუალებას გაძლევ. ამითი, ამ უსილიეთი, ამ ძალისხმებით, რომელიც დინარეში რო ხარ, ცურავ. ეს უკვე მოცემული გაქვს შენ. უნდა იცი, მე ცურავს გასავლი. ხო. თვითონაც ამბობს იმ ლექციების კურსის შესავალში, რომ არსებობს ზორნაირი ტექსტი ფილოსოფიაში. პირდაპირი ტექსტი, სადაც წერია ის, რაც წერი, ანუ რაღაცა შინაარსის გადმოსემას ლობს და არის მეორე არაპირდაპირი ტექსტი. პუსტის რომანები სულ ასეთია, ისიც შინაარსი არ არის. ეს არის ინსტრუმენტი, რომელმაც უნდა ჩაგაგდოს ისეთ ემოციაში, რომ ის ჭეშ, ანუ თითია, რომელიც ჭეშმარიტების თუ ეს ამ თითის გარდა ვერაფერი ვერ დაინახე, ის სულელად მოგეჩვენეთ ახლა. შიგნით შინაარსი ვერ გამოიდან, იმ ემოციაში უნდა შეგიყვანოს, ანუ მდგომარეობაში ამ ტექსტმა, რომ ის სინათლე დაინახო თუ სიმართლე თუ ჭეშმარიტება. თვითონ ის ჭეშმარიტებას არ ლაპარაკობს. აი ფრანგი ფილოსოფოსები, ფრანგული ფილოსოფია რომ მოწოს მამარდაშვილს, აი საფრანგეთში გამოსული დროს ამბობს, რომ ანუ მე ფრანგებში მომეწონა ისო, რომ როცაო ისინი კითხულობდნენ ტექსტო, ამის აღწერით კი არ დაკავდნენო. პირიქით, ამ ტექსტებითო შეისწავლეს სამყარო რა. აი სწორედ იმას ეხმიანება, რაც თქვენ თქვით. ის ბრაზდებოდა, როცა აი დეტალების დიდო სტატია და რაღაც ხავერს ადარებდნენ კიდე და ყوار გაგიჩნით რა დეტალების დიდო სტატია ჩემ ტექსტში შინაარსი საერთოდ არისო? რას ეძახოთ ტელესკოპიო ჩემი ტექსტი. მაშინ უნდა გაიხედოთ, მაგრამ თუ ამ ტელესკოპის გარდა ვერაფერს ვერ ხედავთ, მაშინ ვერ ასე ვთქვათ, ჩემი მიზანი არ არის მიღწეული. თქვენ როგორ ფიქრობთ? ახლა მამარდაშვილი როცა ცოცხალი იყოს, აი ამ რაც არ არის ეს 30 წელი საქართველოს ქართველი ერი, გაიზარდა თუ დარჩა ისე ინტერნეტში? ნე, კარგად კი არ აღვიქვი. აი 30 წელი ხო გავიდა. გავიდა. და ის ამ 30 წლის განმავლობაში საქართველო ქართველი ერი გაიზარდა აზრობრივად თუ დარჩა წერტილი? არა, არა. დარჩა. დარჩა ხო. აი წერილის ისტორიის ცნობა და ის მეტყველება, იარლიკების მიწერება, შენ ასეთი ხარ, შენ ისეთი ხარ, იყო ერთი ჩვენი ისა რომ ვინც უნდა ჩაეძირა ადამიანი რა რგვალი მაგიდა იყო. ანიყავი გოსეოდან სომხის ის იყავი რაღაცა ბებია ყავდა სომეხი, ან კაგებეს ის იყავი რაღაცა, ან კიდევ ესეთი ეს არაორიენტირებული სექსუალურობის ის, აი სამი რაღაც. მე მაგალითად რაღაცას მომაკერებდა, ხო? ან წითელი პროფესორი ვიყავი რაღაც. აი დღეს გრძელდება იგივე. იგივე გრძელდება. მომდევნო ხელისუფლება მე გააკეთა, სხვა შევარდანდის დროს არ იყო ასეთი ისა. ეს იგი სხვა რაღაცა ის იყო. მაგრამ ეს არა, აი ამ წინა ხელისუფლებაში ეს იყო, ეს იარლიკი და რეაგები მიწებებულია. ზოგი ხდება, ზოგს არ ხდება ესა. ზოგში გამართება, ზოგს არ გამართება და დღესაც ასე ორივე მხრიდან. ხელისუფლება ხო ვიცით? ეს ოპოზიციას იგოვარესია კიდევ. იმიტომ რომ მაგათაც ეს იარაღია, სხვა იარაღი არ აქვს, არცეც. არცეც.
აი ასე უძრაობის მდგომარეობაა და რაღაცა უნდა მოხდეს, რაღაცა. მაგრამ არ ვიცი რა უნდა მოხდეს. იყო ერთი ახალგაზრდა კაცი, გია აბესაძე, რომელსაც თავი დაიწვა. თქვენ არ იყავით დაბადებული. რატო დაიწვა თავი საწყალმა რუსეთის პროსპექტზე, რომ შერიგებულიყო ეს პარტიები, რომ ერთმანეთს ასმენდნენ და რაღაცა, შენ ასეთი ხარ, შენ ისეთი ხარ, შენ მოგზავნილი ხარ, შენ შემოგდებული ხარ. თავი დაიწვა. ი ახსოვს ვინმე ეს? შეცვალა რამე? არ შეუცვლია. აბა რა უნდა გააკეთოს? სხვაი რა უნდა მოხდეს ისეთი? რაღაც კატეგორიული რაღაც ისეთი ჩარევა უნდა მოხდეს, რომ შეგაჯანჯღაროს და გამოგაფხიზლოს მართლა ნაპერწკლები გამოყაროთ თვალებიდან, რომ აი რას ვაკეთებ? არა. აი ხო ვიცით რომ ეს შეურიგებელია ეს ინანდოგობები. თუ ეს ასე იქნება მიშვებული. ასე რომ ის 30 წელი ამ იმან ამ დამოუკიდებლობამ კიდევ უამრავი რაღაცა გამოაჩინა. გამოაჩინა და ეს კარგია რომ ზედაპირზე ამოვიდა ყველაფერი. ამოვიდა. რატო აქვს საბჭოთა კავშირის ნოსტალგია ზოგიერთებს? იმიტომ რომ არ ჩანდა ეს ისულელეები. ეხლა ხანდახან ის არის ხოლმე ისა თბილისი იყო ურთიერთობა და რაღაცები გასკო. კარგი იყო, ახალგაზრდა ვიყავი. შენიერი არ მიყვარდა ეს საბჭოთა კავშირი, მაგრამ მე არ მეხებოდა. შეიძლება მამაჩემს შეეხვა, შეიძლება ისე დამთავრდა ეს ყველაფერი. ხრუშჩოვის შემდეგ ბრეჟნევის დროს ხო იყო ეს ზასტოის რო ეძახიან, აი რაღაც ისულელეებს ყიროდნენ და ტყუილებს ყველაფერს და ვიცინოდით. არაფერი ის არ ქონდა პასუხისგებლობა. ხოდა მეგობრები გვიყვარდა და ერთმანეთს არ ვასმენდიდა ესა. ძალისხმევა არ ხდებოდა დროში. ჰა? ძალისხმევა არ ხდებოდა. ხო, ჰა? ერთი უკიდურესი. აი ეს იყო და მერე როდესაც გადავარდეთ ახლა კარში რაღაც. Ну, როდესაც აღმოჩნდა რომ შეიძლება თურმე შენ ხელისუფლებაში მოხვიდე და ისა და მაშინ ამისის ყველაფერს ჩადიხარ. არა? ხო, თავში თავკეთებ რომ სროცენო. ნუ, მოხდება მაგის ეს მივარ და თუ მოხდება მაგის ყანუ იქნება. ვიღაცა შეიძლება ბედისწერას დააბრალოს, მაგრამ მე მაგალითად მიყოდი და ალბათ ყველა დიდი ფილოსოფოსი ამას ეეთყოდა, რომ ბედისწერა არ არის, რადგან აი გეტყვით ასეთი შემთხვევა იყო. იუნკრები ხომ იცით? კი. იუნკრების დაღუპვის დღეს ეხო დაიღუპენ და მე იქ ნახავ თანამედროვე პარლამენტის წინ იყო დიდი ეკლესია იყო. ეხლა პარლამენტის შენობა არ იყო, ეკლესია სამხედრო და იუნკრები იმის ეზოში დასაფლავდნენ იქ იყო. და ამ თარიღზე პარტიები ხომ იყო, ეს იყო 99 წელი დაახლოებით 98-8. მსვლელობა გამე, მსვლელობაში მივიღე მონაწილეობა და მსვლელობა დამთავრდა პარლამენტის შენობის წინ. იქ იყო ერთი პარტია, აქ მეორე პარტია, იქ მესამე პარტია, ყველა თავისას ლაპარაკობს, რომ აქ ესეთი ადგილია, სადაც ესე იუნკრები დაიხოცენ და წმინდა ადგილი ყველა 9 აპრილის ხომაში რაღაცად და 9 მარტის დაამთავრა ერთმა სიტყვა პარტი და გამოდის მეორე და ამ პარტიის სახელით ამბობს რომ აი შემოგდებული ესენი და ესენი ერთ ტრიბუნაზე დგანან. ა რა ისი მედი უნდა კონდეს? აი ეს არის ჭეშმარიტების დაკარგვა, დაკარგული გაქვს ჭეშმარიტება და ეძებ ტყუილებს. ამ ტრაგედია იმისთვის ხდება რომ გამოვიტანოთ იქიდან რაღაც აზრი. ხო და ჩვენთან არ ხდება. ისეთი რაღაც, ანუ ამხელა ფასი გაიღო, ანუ თავისი ავტორიტეტები არ არის. ყველა შებღალულია, ყველა დისკრედიტირებულია. არავის ნდობა არ არსებობს. არა ვერ დაასახელებ ფერავის. ვერ თავრობაში, ვერ ოპოზიციაში. ვერ სიმხალში ჩუმად არის. რატო ხარ ჩუმად? ხო. აი. არავითარი ნდობა არ არის და ახლა ახლა ლიდერი, აც ლიდერი არ ხჭირდება. ლიდერები იყო ხარიზმატი ხარ და ყველამ ჩააფლავა და ჩამარხა და დაანაგვიანა ეს ისა მადლი რომელიც ჰქონდა მართლა ნამდვილად ჰქონდა იმ პირველსაც ამის წინასაც ნამდვილად იყო და ეხლა აღარ მოვა ისა უცდით სადღაც რომ მოვიდეს ისა აფერი არ მოვა ეს სიტუაცია რომ რაღაცას რომ მიაღწიო ვთქვათ სათავეში რომ ჩადგე დღესდღეობით ან თუ არ გაითხარ ისე ვერ ჩადგები და
ეს გაუთხრელი ადამიანი, ვისაც გათხრა არ უნდა, ის ვერასდროს ვერ მოვა, ესე მგონი. ვერასდროს ვერ მოვა, არა, ეგრე არა, მაგრამ ნუ დავი ჯერჯერობით ვერ მოვა, ესე მგონი. და მოდი ხო ხო. რა ხო ვამბობ რომ უნდა იყოს რაღაც შეჯანჯღარება, უნდა იყოს ძალიან ისეთი არნახული შეჯანჯღარება. მაგრამ ეს ეს სოლჟენიცინი ვით უნდა მოგვივიდეს რაღაცა, რომ ვიღაცა მადგეს და აღწეროს ყველაფერი ისე როგორც არის. აი ხლა სოლჟენიცინი. სოლჟენიცი ხო იყო რუსეთის მოვლენა ხომ იყო? და აქ ჩვენთან აბუჩათი იყო აგდებული. ეს რა მწერალია? ეს რა არის? ეს რომინისტია, ბაცო, ის რუსეთზე ლაპარაკობს და რუსეთის შვილია და შენ რატო აფასებს იმას შენი კუთხიდან? რა რატო, რა ქართველი ხო არ არის, კაცო, ისა და შენ იმის სახელმწიფოზე ხო არ ზრუნავს? აქ აბუსტროის რასიუ თავისი გეგმა ქონდა, ეს ქონდა, ის ქონდა. აი აღმოჩნდა რომ შენ დამოუკიდებელი გახდი და აფრიც მაკრინსი აღარ ახარ. ხო, აბა ახლა იმას შეუძლია შენ გითხრას რომ აი ბატონო, მე გორბაჩოვს დიდ პატივს ვცემ. მეტო ისეთი რამე გააკეთა ესო ბორბალი რო შეაჩერა. ეს უშენ და დაიგუპებოდა და კიდეც იყო გაუჩინარებული სადღაც. ხო, ნუ ახლა აღზრდილი იყო საბჭოთა იმაზე და ნუ მეც რა მოეთხოვებოდა მაგას. მაგრამ მაში რომ კონფედერაცია ჩამოყალიბებული იყო საბჭოთა კავშირის კონფედერაცია ყველა დამოუკიდებელი ნელ-ნელა თანდათან გამოსულიყავი. არა ჩვენ ყველა გოდოს გავწყვიტეთ ყველა ისა. ხო, მივედით აქამდე. ამარდაშვილი რომელიღაც ინტერვიუში ამბობს, რომ ანუ ამდენი ხანიო ესე ვიყავითო დამოკიდებულიო ვიღაცაზე, უცებ მოგვინდაო რაღაცა და კი ბატონო თავისუფლები ვართ, მაგრამ ეხლა არ ვიცი თუ რა გავაკეთოთო. ანუ რაღაც პროცესუალურად უნდა მომხდარიყო რაღაცა, რომ ანუ ამდენი წლები რომ ვიღაცაზე ხარ ჩამოკიდებული, ესე რომ ვთქვა და უცებ თავისუფლები, შენი აღარაფერი არ აქვს. ინტერვიუში ამბობს ხო? მე ვერ ვიტყვი რა უნდა მომხდარიყო, მაგრამ თვითონ ამბობს ესე, რომ ან ესე უცებ. რა უნდა მომხდარიყო? აბა არ მოხდა. ანუ მეტად ფულს აყენებდა კი. მაგიტომაც დაკნინდა თლიანად სახელმწიფო, როდესაც ეგოიზმზე, მაგრამ ეგოისტები გახდნენ. კი. ახლა მე ასეთი ისა მაქვს წინადადება რომ მივყვეთ მამარდაშვილის იმას რომ შრომა და პროცესი მთავარი, შედეგი ამაო. ამიტომ შედეგი არ იქნება. ამიტომ შეიძლება დავასრულოთ ამ პროცესით. ამოვიდეთ ამ ცნელობიდან.